სალამ მშვიდობის ჯამაათო. პარაშატ კორახი. პარაშატ კორახი, რომელიც ჩვენთვის ცნობილი არის, რომ ეს შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ძალიან ტრაგედიული პარაშა არის სეფერ თორაში, რომელსაც რომ ჩვენ ამშაბათს წავიკითხავთ. ვისთვინაც არ არის ცნობილი, აქ არის ლაპარაკი, როცა რომ ბიძაშვილმა წამოდგა მოშეზე, რომელიც ბრძანდება მოშე, ხელმძღვანელი ისრაელის, მათი გამომიყვანი ეგვიპტედან და წამოდგება მისი ბიძაშვილი კორახი და უარყოფს, ამბობს, რომ თქვენ მიდაგნიშნათ შენ და აარონი, რომ თქვენა ხართ წამყვანი ამხელა ჯამაათების და უფროსები, თქვენი თავი თქვენ დაინიშნეთ, მოკლედ, თქვენ გამჩენიდან არა ხართ დანიშნულები და ამისათვის გამოდის კორახი, რომ დაარღვიოს ეს წყობა, რომელიც არის იერარქიული აწყობილი საისრაელოში ხელმძღვანელობა მოშეს, აარონის, ქოენის, ლევის და დანარჩენების. ამაზე მოდის მთელი პარაშა თავიდანვე და ამ პარაშაში ვხედავთ, რომ არის სამნაირი დიდი ზარალი. პირველი ვხედავთ, რომ ზოგი ღმერთმა, ვინც რომ მამხრე იყო ამ ბაიკოტის, რო ვთქვათ, ამ ბოიკოტის მამხრე ხალხი, ზოგი დაწვა გამჩენმა, ზოგი კი მიწაში ჩაიყლაპა და ზოგი კი ჭირით მოკლა დახოცა აქადოშ ბარუხუმ. ვხედავთ, რომ ბოლოში, პარაშაში შემდეგში, თუ არ ვცდები, მსხვერპლი არის დახოცილი ხალხი 14700 ადამიანი, რომელიც რომ მაგეფას გადაყვა და დაიხოცენ. გარეშე იმისა, რომლებიც რომ დაიწვენ, რომლებიც იყვნენ კეტორეთის შემამტანები, ტაფებით შემოსულები, მიზბეახთან მოსული, გამჩენის წინაშე მიზბეახთან, რომელიც არის მიზბახ-ანეხოშეთი, შემოსავალსა მიშკანისას და იქ კი ცეცხლი გამოვიდა გამჩენიდან და გადაწვა ეს ხალხი, გადათუთქა და მოკლა ეს სულ ყველანი. და კორახი და მისი მომხრე ოჯახი და სხვები კი მიწამ პირი გახსნა და ჩაიყლაპა ესენი. ესე იგი დამწვრები და გამჩენიდან ჭირით და ავადმყოფობით წაყვანილი და დახოცილები და მიწაში ჩანაყლაპი ხალხი. აი ასეთი ტრაგედია მოდის დღევანდელ პარაშაში და რაშინ რო დაიწყო ეს პარაშა, დაიწყო ამ სიტყვებით. პარაშა ზო იაფე ნიდრეშეთ ბემიდრაშ რიბი თანხუმა. ეს პარაშა ძალიან ლამაზად, მშვენიერად გაფირუშდება, დარაშდება რაბი თანხუმას მიდრაშში. მართლაც რაბი თანხუმას მიდრაშ ვინც უყურებს, მიდრაშ თანხუმაში არის სასწაულად ეს პარაშა გაფირუშებული ლამაზად და მშვენიერად, მაგრამ რაში კიდე სხვა რამეს გულისხმობს ამ სიტყვებით დასაწყისით, რომლითაც რომ დაიწყო პარაშა ზო იაფე ნიდრეშეთ. ეს პარაშა ყოველ შაბათს, ყოველ პარაშაში, ყოველ დროში, ყოველ ადგილზე, ყველა ჯამაათში, ყველა კუთხეში, მსოფლიოში შეიძლება ყოველთვის კაცმა იდარაშოს იმიტომ ასეთი ხალხი, კორახის შვილები, მაჩხუბრები, მადევრები, ნარგანი, შხამით სავსე ხალხი და სულ რომ ადევს რაღაცა აწვებათ გულზე, არასოდეს არ არიან კმაყოფილი გამჩენის მონაცემთან. გონიათ თავიანთი თავი დიდი გენიოსები, ყველაზე მაგარი მცოდნები, ინტრიგანტები, რო ვთქვათ, ასეთი ხალხი ყოველთვის იმყოფება ყოველ თაობაში, ყოველთვის შეგიძლია რომ იდარაშო ეს პარაშა. მაგონდება ხახამ რეფერიდან მაქვს ეს მოსმენილი პირველად. ესე 34 წლის წინე დაახლოებით, ასე დაახლოებით. ესე იგი პირველი ჩემ პირველ წლებში აშდოდში, როცა რაბად ვარ დანიშნული და ის ჩამოდიოდა რა თქმა უნდა, როგორც პატიჟობდნენ, როგორც სალხინო ჩამოიყვანოს ყველა რაბი ყველა ქალაქში და გვატაროს უფალმა კარგ ამბებზე, მაგრამ ზოგჯერ ამნაირზე ვიარებით, ზოგჯერ იმნაირზე ვიარებით. კაი, და ჩამოდიოდა მეტი წილი ჩამოყავდათ ჭირზე რო ალეხე ვიღაცას გადაცვალებაზე, ლევაიაზე შვიდთან დაკავშირებით, 30-თან დაკავშირებით, საფლავზე გასვლასთან დაკავშირებით და ასეთებში. და ერთხელ იყო რომ მან გამოსვლაში ასეთი რაღაცა მოყვა და მერე წავაწყდი, რა თქმა უნდა, ვნახე სეფერში მოყვანილი არის ერთ რაბის ნაწერებში ამ ბოლო თაობაში, სხვათა შორის ერთი 100 წლის წინეთ რუსეთში ბრძანდებოდა ერთი რაბი, რომელიც წერავს ამ სიტყვები და იგივე ზუსტად. მიმკვდარი ამბავია.. ერთი მოდარაშე იყო მოდარაშე, რომელმაც დიდი თორა არ იცოდა. ნუ მაშინდელი პერიოდი სამწუხაროდ ასე იყო, რომ ას ხალხი რომ სწავლობდნენ თორას ზოგი იმისათვის, რომ რაღაცა ეპარნასა თორიდან. ნუ იყვნენ, რა თქმა უნდა, რომ დიდი თორის მცოდნეები, გავნი რაბინები ბრძანდებოდნენ, ფოსეკები, რაშე ეშიბოთები, საქართველოშიც იყვნენ ასეთები, სხვათა შორის დიდი რაბები ყველა კუთხეში, ყველა ადგილზე, ეს ყოველთვის იყო საისრაელოში. ბარუხ ჰაშემ, თორა არასოდეს შემწყდარა საისრაელოდან. მხოლოდ ზოგჯერ ხელობათ დარაში დაიკავა ზოგმა დარაში. ბევრი არ ესმოდა თორის არაფერი, მაგრამ წავიდოდნენ ვიღაცა რაბისთან, დაჯდებოდნენ, საქართველოშიც იყო ასეთები, მოვიდოდნენ რაბი ხახამ ხაიმთან, რაბი ხახამ იაკობთან, დაიწყებდნენ ჩაწერას დივრე თორების და მერე დარაშობდნენ ხალხში. ეს მეტად საპარნასოდ. ხო, ჩემთანაც მოდის ზოგჯერ, ზოგი თალმიდი, მასწავლე რაბი რაღაცა, მაგრამ ყველას ვეუბნები, ვისაც უნდა ჩემთან სწავლა, არაა პრობლემა. ერთი პირობით. ჩვენ ვსწავლობთ გემარას და გემრის ბოლოში ერთი ნახევარი საათი კი ბატონო დიბრე თორა ჩაიწერა, რაც გინდა ჩაიწერე, მხოლოდ სისტემატიურად მარტო რომ დარაშები და დარაშები, არა ვარ ეხლა ისეთი რომ დავდგე ასე ზოგიერთივი და ჩამწერთან ვილაპარაკო, არ არის ასე, არ არის მიღებული. და არ მიყვარს ასეთი რაღაცა. თან დიბრე თორასაც რო ვწერავთ, როცა ვაგერ დარაშობ, მიჯობნია კაცი ცოცხალი ჩემ წინე მოისმინოს. აი თორა გაცოცხლებს ადამიანს. ეხლა ეს მოდარაშე იყო, რომელიც უსწავლია რაღაცა დარაში და ეხლა მაშინდელი დროთან, როცა ტელევიზორი არ იყო, გადამღები არ იყო, კაცმა კაცი არ იცოდა, რომელ ადგილიდან მაგალითად რუსეთში ამხელა სახელმწიფოში დღეს ამ ქალაქში დარაშოდა მახნოვკაში, მეორე კვირაში მოსკოვში იყო მისული, მესამე კვირაში ლენინგრადში ჩავიდოდა, კაცი კაცს არ ხედავდა ამ ჯამაათებიდან და ერთი დარაში ქონდა ამ კაცს დასაფერებული, ერთ დარაში. ყორახის დარაში. ფარაშატ ყორახი იცოდა ამ კაცმა სასწაულად. ესე იგი, დამჯარი იყო, ამაზე ქონდა ნამუშევარი, კარგად რაბებიდან მოსმენილი, დაწერილი, გაშიფრული, დაბრუნებული, თვითონ თავის თავში რამოდენჯერ დახვეწილი, მოხარჩული ქონდა, მაგრამ ეს ფარაშა და ყველგან სადაც მიდიოდა მას დარაშა. რა ფერი დარაშევ კაცო ყოველ შაბათს კორახ, როცა ფარაშატ კორახი არ არის. დღეს არის ბერეშიტის ფარაშა, მეორე შაბათი ნოახი მოვიდა, მერე ლეხლეხა, ვაიერა, სად შეიყვან კორახ ყველგან. მაგრამ აი, ამხელა იყო ის ჭკვიანი იყო, ჭკვიანი. და დაიწყებდა დიბრე თორას და მაგალითად ბერეშიტის ფარაშა. ეხლა უნდა კორახი რო შეიყვანოს ბერეშიტში, დაიწყებდა აი, ხედავთ აქ ფარაშაში, კაინმა მოკლა მისი ძმა ებელი, არა უმედრობად დატრიალდა ქვეყანაზე. ჯამაათო იცით? კაინი დაბრუნდა გილგულში. ვინ იყო კაინი? კორახი. აი, რადგანაც კორახი ვახსენე, რაღაცას გეტყვით კორახზე და სამსაათიან დარაშს მიაყოლებდა კორახის დარაში და მაინც რაღაცნაირად მიაკრა ბერეშიტ კორახი. ნოახის პარაშა, სად ნოახი კიდობანი ხალხის გადარჩენა, კატასტროფა, წარღვნა, ქვეყნის უმედურობა, სად შევა კორახი აქანა. ყველა თაობაშია ერთი უმედურიო. გამოდის, აი, ნოახს ყავდა სამი შვილი და ერთმა მაინც გააფუჭა, რომელიც იყო ხამი. რატომ მოშეს დროში არ მოხდა ამან? ლაპარაკობს მოდარაშე და კორახი მაგალითად აიყვანეთო. რაღაი კორახზე ვლაპარაკობ? ჩაართო კორახზე სამსაათიანი დარაში და ასე ყველა პარაშაში. სად ახარემოთ კედოში მემორი, ახარემოთში. სად არის ახარემოთში? სადაც არონის შვილების გადაცვალების ამბავია, კორახის ამბავი. ჯამაათო ხასო, რა მოუხდა არონის შვილებს? შევიდნენ გამჩენთან, სადაც შეკვეტნენ, არ უნდა შესულიყვნენ, გაბედნენ და ცეცხლმა დაწვა ესენი. ასე არ მოხდა კორახთანაც კაცო? არ უნდა შესულიყვნენ ხალხი ტაფებით, მახტოთით, გამჩენთან კეტორეტი შეიტანა, არ აწმინდა ხალხმა, გამოვიდა ცეცხლი და დაწვა ყველანი. რაღაი კორახი ვახსენეო? შევიდა კორახის დარაში და ასე ყოველ შაბათს მოდის ფარაშა, სადაც ამ კორახ ვერ შეიყვან შიგნით. არ არის ბეხუკოთაი. ბევრი ცო ახლა სად შეიყვან ბეხუკოთაიში წყევლებია, კრულები არის, თუ გამჩენის გზაზე არ ივლით, ასე მოხდება თუ ივლით გამჩენზე წვიმა ჩამოვა დროზე, სად შეიყვან კორახი იქანა და მთელი შაბათი ფიქრობს და ჩასულია რაღაცა ქალაქში მდიდრებთან და სად ვიდარაშო ახლა მე კორახიო და ფიქრობს და ფიქრობს და არ მოდის არაფერი თავში. თებაზე უნდა ადგეს, აგერ დარაში იწყება, ორ საათზეა გამოცხადებული დივრე თორა ხუთამდე. სამსაათიანი დარაშია ჩასწარებელი და. რა უნდა იდარაშოს არ იცის, არ არის გამზადებული არაფერნაირად ვერ ნახა რაღაცა შესავალი ბეხუკოთაიში შეეკვეთა კორახი შიგნით და რაღაცნაირად ამხელა სპილო ამ პატარა მახატის წვერში მაინც შეეყვანა, ვერ ნახა ვერაფერი. თებასზე რო ავიდა და პალტუკი უკავია ერთი ხელით, ტოვს, იწვიდავს, წყალს სვამს, ფიქრობს რა გააკეთოს, არ იცის და ბურნაუთი ეკავა ხელში, ბურნაუთი, ტაბაკი. რა ვიცი ხელში აზე, ცოტა იცოდნენ პატარა რაღაცა პატარა კოლოფივით და ეს ასე სუნამს და ამ დასუნვაში მოვიდა აზრი. სპეციალურად გააგდო ხელიდან ეს ბურნაუთის კოლოფი. დაიქცა პოლზე ბურნაუთი და იკუტება ეს კაცი და ბურნაუთო ლაპარაკი დაუწყო. აი შეუბედურო, შენ კიდე გული მომაყვაინო და ამიტომ გავარდი ჩემ ხელიდანაო. რა კორახივით იქცევი შენეო? რა კიდე მაინდამაინც რო ატეხო? ამ შაბათსაო შაბათო, რაღაი კორახი ვახსენეო და მაინც შეკვეთა კორახი. აი. ესე იგი მაღასე არის, ყველაფერი კარგია. მაგრამ ფარაშაზო იაფერი რა შეიძლება. ყველანაირად, სადაც გინდა, ყოველ თაობაში, როგორც შეგიძლია რომ შეიყვანო ყველა ფარაშაში. მე მეტ, ყველა ფარაშას შეგიძლია ნახო, ასეთი ინტრიგანობა, ჩხუბები, გაუგებრობა ძმებში ამ თანაგებში. ხო იცი, ისმაყელი, აგერ ერთ მხრივ იცხაკი ამხელა მამაჩვენი ისმაყელი უნდოდა იცხაკის მოკლა, მერე ყესავ იაყაკოვის მოკლა, მერე ძმებს იოსების გაყიდვა. ყველგან არის კარგი კეთილი და არის ბოროტი. ყველგან შეგიძლია რაღაცნაირად. ამნაირები ყველგან არის. უარყოფითი, არა დადებითი ხალხი ყოველ თაობაში გამოჩნდება. ფარაშაზო იაფენი დრეშე. მე ქორ შემხუა. ყველა კვირე შეგიძლია ყველა ადგილზე ილაპარაკო. ნუ ჭკუის სასწავლებელია. ადამიანმა უნდა ისწავლო ჭკუა, რომ ნუ მიხვალ მახლოკეთზე. ნუ მიხვალ განხეთქილებაზე, გაუგებრობაზე, რაც შეგიძლია ოებ შალომ, როდებ შალომ, მოიძებნე მშვიდობა, ეძებე მშვიდობა, იყავი გამჩენისკენ. ვაი გახ კორახ ბენ იცარ, ბენ კეათ ბენ ლევი. გამაფირულშებ ცოტა ფარაშას, რასაც შეგვაძლებინეს გამჩენი და რასაც მოვასწრებთ. ვაიკახ კორახ, შეიძლება ეს სიტყვები, ეს წინადადება გავიგოთ ორნაირად. ივრითულ ენაში არის ვაიკახ აღება. ერთ მხრივ აღება. ვაიკახ, ლეკიხა, აიღე რაღაცა გიკავია ხელში, მატერიალური. მეორე მხრივ არსებობს ვაიკახ, როგორც თარგუმი აფირულშებს. აქანა წერავს ონკელუსი ვეითფელიგ კორახ. მელაშონ ეს უფრო მეტად ნიშნავს გამოყოფას. თავის თავი აიყვანა. კი არა უღია რაღაცა მატერიალური. თავის თავი გამოიყვანა, გემეყო კორახიო. ვაიკახ კორახ. ორივე მართალია. ჯერ ერთი თარგუმის ფირუშით. ვეითფელი კორახ გემეყო კორახიო. მოშედან და ჯამაათიდანაო. ვინ იყო კორახის შვილი იცარის, რომელიც იყო შვილი კეათის, რომელიც იყო შვილი ლევისი, ესე იგი ლევის შვილთა შვილი იყო კორახი. მათ შორის იაყაკოვის შვილიც ხო იყო? შვილთა შვილი ხო იყო? მეხუთე თაობა. რატო არ დაწერა თორა? რაში აკადოშის სიტყვებია და რა თანხმობას სიტყვებია მიდრაში? იაკოვმა ილოცა გამჩენთანაო. ღმერთო ყოლმისაო, ბესოდამ ალთავონავში, ბიკალამ ალთეხათქებოდი. ორ პარტია ხალხზე ვლოცვილობაო. დრო დადგებაო, შიმყონის ნასი პრეზიდენტი ცოდოს რო ჩაიდენს. ამას ვხედავთ შემდეგ ფარაშებში, ზიმრებენ სალუ. იქ იმ სეკრეტში არ დაიწერო ჩემი სახელი. არ მინდა ცოდობრათან რომ ახსენო გვარი შვილობაში, რომ მე ვარ ის დიდი ბაბუ, იმ ბიჭის, იმ ახალგაზრდის, იმ პრეზიდენტის, იმ წამყვანის, რომელიც რომ ცოდოში ჩავა. მეორე ვინ არის? კორახის პარტია როცა გემეყოფა, ბაიკოტ აუტეხამენ მოშეს. იქაც არ დაიწეროს. იმ კრებულში, ნუ ჩასვამ ჩემ სახელსაო. არ დაიწეროს იაყაკობი. ამიტომ. კორახ ბენ იცარ კი, ბენ კეათ, ბენ ლევი. იაკობ აღარ ახსენებ, იაკობზე შეჩერდა ლევი და ვსიო, აქ არის გვარი შვილობა დასრულებული. რატომ დაიწერა ვინ იყო კორახი? საინტერესო არის. ცოდილიანი კაცი რო იყო? ამიტომ? მოდი ერთი მითხარით. წასულ შაბათს ფარაშა შელახ ლეხას ბოლოში არის იქანაც ერთი ფარაშა სრულდება, სანამ ციციტამდე მივდივართ, იქ არის ერთი მომხდარი ფაქტი. იყვნენ ისრაელის შვილები უდაბნოში. დაიპოვნენ კაცი, რომელიც რომ შეშებს ჩეხავდა შაბათეულად. მიახლოვენ ის, ვინც რომ იპოვნენ იმ ხალხმა, რომელიც შეშებს ჩეხავდა, მიიყვანეს ის მოშეთან და აარონთან, დაიმართენ კრებულ ჯამათთან. ჩასვენ საპატიმროში, რადგანაც არ იცოდნენ რა სასჯელი მიეცათ მისთვის. ბრძანება გამოდის გამჩნიდან, გაიყვანეთ ეს კაცი და მოკალით, ჩაქოლეთ ის ქვებით მთელმა ჯამაათმა გარეთ ბანაკისაგან. გაიყვანენ მთელმა ჯამაათმა ის გარეთ ბანაკსა, ჩაქოლენ ქვითა და დამოკვდა, როგორც რომ უბრძანა უფალმა მოშეს. სახელი არ წერია თორაში. ვინ იყო კაცი არ წერია. გემარა მასე შაბათი. ესეც არის ბაბა ბათრაშიც კიდე მოყვანილი, რო იცოდეთ. გემარა ბრძანებს, ვინ იყო და რაბი ყაკიბამ გამოაჩინა, ეს იყო ცელოფხადიო. ეონება რაბი იუდა ბენ ბეთერა. იცოდეო სამართალში დაგაყენებსო გამჩენიო. რაბი ყაკიბას ეონება. აგერაო თორამ დამალაო სახელიო არ გამოაჩინაო და შენაჩენო სახელსაო. და რატო გამოაჩინა რაბი ყაკიბამ სახელი? ამ კაცმო პატრიოტულად მოიკლა თავიო. რაბი ყაკიბა მიდრაში ბრძანებს. თოსფოთ მოყას. ბაბა ბადრაში 119%-ზე. რა გააკეთა ამ კაცმაო და რო დაინახა ამ კაცმაო ცელოფხადმაო. ისრაელის შვილი დააწერა გამჩენო 40 წელიწადი უდაბნოში ყოფნა. დაინახა რომ ჯამაათი ტიროდნენ. ჯამაათმა უარი გააცხადნენ თორაზე. ჩვენ გვეკოლა შევდიოთ იდერეთში, მისანაცვლოდ ნაასე ვენიშმა მივიღეთ მთელი თორა ჩვენეო. მაგრამ ჩვენ თუ უდაბნოში უნდა დავრჩეთ 40 წელი, ამ პირობით არ მიგვიღია თორაო. რა ჩვენ თორა შევინახოთო, 613 კანონებიო, აქ უდაბნოშიო, უარი გააცხადნენ. ვაი თუ ხალხმა შაბათის ნეხვა დაიწყო. მოდიო მე შაბათს ვნეხავ პატრიოტულადაო, მე ვიცი რომ ამიყვანებენო, მე ვიცი რომ მიპოვნიანო, მამკლავენო, დამსაჯავენო, მოვკვდები და გამჩენო შენ სახელზე ვკვდებიო. მოიკლა თავი. ესე იგი, პატრიოტულად შესწირა ამ კაცმა თავის სული, თავის ტანი გამჩენის თორის დაცვას. ხალხის ვინც ესწავლებინა. ამიტომ გააცხადა რაბი ყაკიბამ, თორე არ გააცხადებდა თორა. თორაში არ წერია სახელი. აი ეგ უბრალოდ სხვა ცოდილიანი მაგალითად ფარაშატ ემორში კაცი იპოვნეს, რომელმაც გამჩენ შეეხო, გამჩენის გინება დაიწყო. წერია სახელი ვინ იყო? არ წერია. წერია მარტო ბათ შელომი ხო წერია, ბენ შელომი დედამისო რაღაცა, არი მაგაში ვიკოახია მიდრაში, ამბობენ შელომითი ერქვა სახელი არ ერქვა შელომითიო. რას გია, შელომითი ერქვა თუ არ ერქვა, წერია თორაში, არა. მაქალიო, ყველა შალომ ეუნებოდაო, შალომსაო, კაცი, ქალი, არა, ვისაც შეხვდებოდაო, ყველასთან მოლაპარაკეო, დაბრანითი იყო, დაბრანითი. შელომით ბათ დიბრი. გამოიყვანა გემარამ, თალმუდმა. ესე იგი, ეს ნამდვილი სახელი კი არ იყო, შერქმეული სახელი იყო. ამან ის აბაბაო, ყველასთან ამდენი მოლაპარაკე რო ხარო და რაღაცა ცუდობრადში გაიხვიაო და დაიბადა ასეთი შვილი, რომელიც არა ქაშრად მოსულა ყოლამზე. და ამიტომაც გაბედა ამ ბიჭმაო, გამჩენ შეეხო. მოკლედ, სახელი არ დაუწერია თორას. თუ იმათთვინ არ და იქან არ დაუწერია, გამჩენ შეეხო, აქინ არ დაწერილა სახელი. და არ დაწერილა მეკოშეში შეშების დამჩეხველი ვინ იყო? აქ რატო დაიწერა? კორახ, ბენ იცარ, ბენ კეათ, ბენ ლევი. პირველი უბრალო გაგებით, უბრალო გაგებით. როცა სასჯელ უყურებ, რითი დაისაჯა კორახი, კითხვა იბადება რა შეცოდა ამ კაცმა ამნაირად? ვინ იყო ეს კაცი? საერთოდ ქართულადაა ნათქვამი არ ცოდნა, არ ცოდვა. ლო იოდეახ მახოთხეთ. თუ არ იცი და არ შეცოდნე, არ ცოდნა, არ ცოდვა. ცოდნა, ცოდვა. რამდენი იცი, იმდენივე გეკითხება. რამხელა დიდი კაცი ხარ, მეტი ცოდვე გეწერება. მეგობარი, პარაშატ ვაიკრაში. აშერნასი ეხეტა, თუ პრეზიდენტმა შეცოდა გამჩენთანაო, იმას ხაკორბანი უნდა მეეტანა ძღვენი. ისე მოვიდოდა როგორც უბრალო მრევლი, ჯამაათის უბრალო წევრი. შენი ცოდვა სხვანაირია. მელეხმა რო შეცოდოს ხელმწიფემ, ნასიმ რო შეცოდოს, ძალიან დიდი ცოდვაა. მითხაპე ბექაფსა, არის კემერაში მოყოლილი ამის ნახოტები მოკლედ. ესე იგი რამდენი მეტი დიდი კაცი ხარ, მეტივე გეთხოვება. უბრალო გაგებით, თორემ გამოაჩინა მივიყო ეს კაცი, გეგვეგო ჩვენ. აი თუ ხედავთ რომ ეს კაცი დაისაჯა და ამხელა უბედურობა მოხდა, მიწამ გახსნა პირი და ჩაიყლაპა ცოცხლად. რაც კაცობრიობას არ უნახია მაგამდე. ამნაირი საშელი ადამიან არც მოусმენია და თვალით არ უნახია. ამ კაცს გამჩენმა ეს მიუნიჭა. ჩვენ რა შეცოდა ვინ იყო ამნაირი? გამოგიჭინათ რა ვინ იყო. ძალიან დიდი კაცი იყო. მაღალი რანგის კაცი იყო. ეს რო არ მომხდარიყო, ეს ბოლოში ეს სასჯელი გადაიჩეხებოდა მეტი ხალხი. რამხელა დიდი კაცი იყო, იმხელა სასჯელი მიუნიჭა ღმერთმა. ამიტომ განახათ რა ვინ არის. დაგიწერა. კორახ ბენ იცარ, ბენ კეათ, ბენ ლევი. მეორე პირუშით. ესე უბრალო ფშატი გავაბიოშეთ. მეორე პირუშით ვაიკახ კორახ ბენ იცარ. კორახი ამბობდა ასეთ გაგებით. რა იყო მიზეზი რა მოიყვანა კორახი ამ ცოდობრალამდე? რემეზი მოგვცა თორა მიგვინიშნა მიგვითითა ამ სიტყვებში. საბაბი მიზეზი ამ ადამიანის ცოდვის, რომ ამან გაბედა, მოშეზე ხელი აიღო ამხელა კაცზე, გამჩენის შვილზე, თორის შამამტანზე, მეწამული ზღვების ზღვის გამპობზე გამოვიდა და დაექადნა მოშეს. ვინ არის ეს კაცი? სიდან მიცა? ვინ მიცა? ეს ძალა, სულიერი ძალა, რო ის გაბედა. შეაია ბენ იცარ. იმიტომ ეს იმნაირ ოჯახიდან მოდისო. მოშე რაბენუს შემდეგ მეორე დარგა, მეორე კაცი ეს კაცი იყო. უბრალო კაცი არ იყო. და ამიტომ ამგვარი შვილობა მისცა, ამის საშუალება, რომ ეს ჩაიდინა. ვინ იყო და ბენ იცარ? ვინ არის ეს? ლევის ყავდა სამი შვილი. ვინ იყო ლევის შვილები? ესენი არიან გერეშონ, კეათ, უმრარი. სამი შვილია? აია. გამჩენმა ვინ ამოირჩია ლევის შვილებიდან ყველაზე მაღალი დარგით მოსამსახურე თქვი? კეათი. კეათის შამამავლობა. ესე იგი ლევის შვილი კეათი, კეათ ყავდა რამდენი შვილი? ოთხი შვილი. ვინ არის კეათის შვილები? ამრამ, იცარ, ხებრონ, ყუზიელ. ოთხი შვილი ყავდა. დაიძახა კორახმა, მოშეო ამრამის შვილი არისო. ეკუთვნისო უფროსობაო. გამჩენმა კეათი დო ამოირჩიაო. შებატიმებიდანაო. ესე იგი ლევი ამოირჩიაო. და ლევი შევეჩი ტომში ამოირჩია კეათიო, ბაბუა ჩემიო და ბაბუა ჩემშიო. ამოირჩია გამჩენმა ყამრამის შვილი, მისაღები არის ესეო. რატო? მამაჩემის ძმაო ყამრამი იყო, უფროსი ძმა. და უფროსობით თუ მიდისო, ეკუთვნისო ყამრამის შვილსაო, მეორეო, კიო, მიიღო ქოენგადოლობა არონმაო, კი ბატონო. მაგრამ მაგის შემდეგ თუ რამე ტიტულია ტაიტელი, დასანიშნი ხალხზე, თანამდებლობა, საქმიანობა, პრეზიდენტობა, ვის ეკუთვნის? მე ვარო შემდეგიო. ყამრამის შემდეგ მოდის იცარი, მამაჩემი. რა მოშემ რა გააკეთაო და პრეზიდენტათაო, უფროსათაო ამ ტომის, ამ მთელი გვარი შვილობის კეათზე ვინ დანიშნა? ყუზიელი, ყუზიელის ბიჭი, ელიცაფან ბენ ყუზიელი. რაო? გადახტაო მეოთხეზეო? სად წავიდაო, მამაჩემი იცარიო. სად წავიდა? ბიძაჩემი ხებრონიო. ჩვენი ხალხი არა ვართო? მათი შვილებიო, ღირსეულები არ არიანო? ესე იგი, თუ ჩვენ გვარი შვილობით მოვდივართ, ლევის შვილებში კეათია მორჩეული, კეათის შვილებში ყამრამია პირველი. მერე მოდის მამაჩემი, მამაჩემს ეკუთვნის თანამდებლობა. მე მეკუთვნის, მე ვარ უფროსი, პირ შრო ბეხორი, მაგიალი? აი,. შიგნიდან აქედან დაიწყო კინა, თაკილობა. ჟური, თაკილობა. ეფარაშო გასწავლის სხვათა შორის ამხელა უბედურობა, ესე იგი თაკილობით, შურით, ვიწრო თვალით, რატო შენ და რატო არა მე? აქედან იწყება ყველაფერი. რო წერია ფირგი ამბავში, კინავე თავავე აქაბოდ, 27 ადამი ნაყოლა. იგი თაკილობა, იგი ნატურა და იგი ქაბოდი. შენ იცოდე ადამიანო, გამოგიყვანს წყობიდან, სიცოცხლის ფარგლებიდან, ამ ყოლმიდან გამოგიყვანსო. აი ფარაშა გვასწავლის ამას. ცოლიც ნაკლები არ ყავდა, ცოლიც. მიდრაში ბრძანებს. ესე მაგ ნახულის რაღაცა. კორახის ცოლი. რაბანითი, ხო, რაბანით ხო არა? მაგეც იყო მაგარი დედაღამე ესე გარეთ გადიოდა ქალებში. მერე ქმარი ამხელა მდიდარე კაცი ყავდა, კორახი რამხელა მდიდარე იყო. გემარა ბრძანებს კორახმა გამოიყვანა ეგვიპტედან მიცრაიმიდანაო 300 ჩოჩორი შელოშმეოთ ფრედოთ ჩოჩორი. ვირი ხო მაგარია დრევაში. ცხენიც ხო მაგარია. ცხენი და ვირიდან დაბადებული ფრედა ჩოჩორი. ესე იგი მაგარზე მაგარია. ვისი დარტყმა გემარა ბრძანებს. ერე ფუალი მაქათო. თუ არ ტყამს ბარბინან მოგაშოროს გამჩენმა. მოგაშოროს გამჩენმა. ვირის კბენა მაგარია გემარა ბრძანა. ყბებში ძალა აქვს იცოდე კბილებში. ცხენის დარტყმა მაგარია, მაგრამ ჩოჩორი ფერედა უარესი კიდე ბარბინან. ერე ფუალი მაქათო. ესე იგი ისეთი თრევის ძალა გააჩნია, ვიღდა ცხენ ერთად ჯობლის. 300 ჩოჩორი ყავდა. შლოშმეოთ მარტო კილტეები თავის საქმის, საუნჩეების, ქონების, სალაროების დაკეტვა და გასცა მარტო კილტეები. ხელა ქონის პატრონი ყოფილა. სიდან გამდიდრდა, ორი რაღაცა მოხდა. ერთი აგურებზე მუშაობდა, ტამბური ქონდა, ტამბური. ხო არ იქნა ტამბური. რო ყიდია რაღაცები, ცინორო ბაით, ლევენინ, მელეტ, ხო არის? ცემენტი რაღაცები, ამაზე მუშაობდა ეგვიპტეში მაგე. ეს იყო მაგის ბიზნესი. შვედლები იყო, ლევი არ მუშაობდა. ხო მუშაობდა ისრაელის შვილები, ლევი არ მუშაობდა. ამან ბიზნესი გახსნა. ფარაონმა დაავარა ისრაელის შვილებს, წადითო თქვენ აგურები გააკეთეთო, ამან ხალხი აიყვანა ლევის შვილები, აკეთებდა და ყიდდა. რასაც ესენი ვერ ასწრებდნენ, ეს აძლევდა, უმარაგებდა და ამითი ფული შონა ერთი. მეორე, იოსეფის შენახული ქონება იპოვნა. იოსეფმა დიდი ქონება შეინახა მიცრაიმში. ვაიავე იოსეფე და ქესეფ ბეთა ფარყო. მთელი ფული რაც მსოფლიოდან ჩამოდიოდა, სურსათ ყიდულობდნენ საჭმელ, ასაზრდოებდა მთელ მსოფლიოს, მთელი ეს ფული შემოინახა იოსეფმა ფარყოს ოჯახში, შემოიტანა. მერე კი სხვა სამ ადგილზე გაანაწილა სამად და შეინახა. მიდრაში ბრძანეს, ასე წერია მიდრაში, სხვადასხვა ადგილებზე, სადაც რომ 100 არშინი მეამოთ. დაახლოებით გამოდის ერთი 50 მეტრო სიღრმეში მიწაში, დამარხა მიწაში. შეაია მეამოთ, ალ მეამოთ თევოთ. კიდობნები, სკვირები, მაგრები, სადაც რომ ინახავდა ამ ქონებას და დამარხა ეს ყველაფერი. ერთი იპოვნა ამ მესამედიდან, ერთი მესამედი იპოვნა კორახმა. მეორე მესამედი წერია, რომ ანტონინუსმა კეისარი რო იყო, რომის კეისარი, იმას გამოუჩინა გამჩენმა. მესამე დამზადებული არის მაშიახი რომ მობრძანდება, სანამ მობრძანდება, ისრაელის შვილისთვინა გამჩენიდან დამზადებული, რომ ისრაელმა უნდა იპოვნოს მაგ ქონება. ასე წერია. ასე წერია. იქიდან გამდიდრდა კორახი. დიდი სიმდიდრე იპოვნა. დიდი მაყოთი. უდიდესი მდიდარე, ცოლი მისი იარებოდა და ბაჯაღლოებით, ოქროებით იარებოდა, ხელები, ყველა ფეხი, ხელი, ყველა. გამოვიდოდა გარეთ და შეხვდებოდა მოშე რაბინ ციპორას. ახლა ბიძაშვილებია მოშე და კორახი. ახლა რა თქმა უნდა რომ ბიძაშვილები, ბიძაშვილის ცოლებიც ერთმანეთს ხვდებიან და როგორ ბრძანდებით ციპორა რა შვებით? ბარუხ ჰაშემ, მადლობა გამჩენ. ხედავო რა რა მიყიდაო, რა მომიტანაო, აი, ჯო სავსეა ოქროებით. ოქროდ არის გადაქცეული. იმდენი ქონება აქვს. შენეო შემავა რა მოგიწა? ბარუხა შენ. ტაღა მაგიტოვ სახრა ლოიხბება ლაილანერა. მეო მადლობა გამჩენსაო. ჩემი ქმარი თორაზე რო არისო, ისრაელიშვი რო ასწავლისო, ჩამოიტანა იმნაირი თორა მაღლიდანაო. სულიერი სიმდიდრით ვართ გამძღარიო. ყოფნის მეო. ყოფნის მეო. მადლობა გამჩენსა არაფერი გვაკლიაო. აგერ ბათია ბათბარღო იყო. ხო გამოყვა ამათ მიცრაიმიდან, ეგვიპტედან. ბათია ბათბარღომ გაამდიდრა მოშე. ქვეყანა ქონება მისცა. მაგრამ მოშე არ აჩენდა ამას, არ იყო ეს მოშესთვის ქონება მატერიალური ცხოვრება, არაფერი არ იყო. არ უყურებდა მაგ ამბავს. რო გამოდის ეგვიპტედან მოშე, მსოფლიო ყველა გამძღარია. წართვენ შალაი შამი შეხენტა მიგარათ ბეტა. მოშე დავალა საისრაელო წადიტო მოითხოვეთ ეგვიპტელებიდანაო. ქონება ცხოვრება ჭურჭელი, ყველა მოგცემსე, გამჩენის დავალება, გააკეთეთ ეს ამბავი. ყველა ეძებდა ქონებას, მოშე რას ეძებდა? ხახამლე ვიკახმიცვოთ. რას ეძებდა? იოსეფის ხედარ. დაგვაფიცაო უჩემოთ არ წახვიდეთ აქიდანაო. ჩვენ გამსვლელები არა ვართ, ბაბუ იოსეფ. სანამ შენ არ მოგხედავთო. მოიძებნა ცხედარი, იარებოდა დღე და ღამე, სანამ იპოვნა შიგნით ნილოსში ჩაძერილი იყო იოსეფის ცხედარი. მოიკიდა მოშემ ზურგზე. განთქმული არის, რა გამოიტანა, ხო არ შეიძლება ყველებში. მოკლედ, ამას ეძებდა მოშე. ამნაირი მადლის მაძებარი ადამიანი. მითხარით ახლამე, ეს მდიდარი გახდებოდა, ბევრი ქონებაც რო ქონოდა, მაინც არ ეძებდა ამ ამბავს. მაგრამ გამჩენმა უბძანა მოშეს მოშემ, როცა მოშე დავალებას მიღებს, ფესოლ ლეხამ შენე ლუხო ტავანი კარიშონი. პირველი ლუხოთები რო ჩამოიტანა გამჩენის დაწერილი, გადაანტვრია მოშემ, როგორც ცნობილია. ლოცვების შემდეგ რო ეპატია საისრაელო ცოდობრალი გამჩენმა უბძანა მოშეს, ამოიტანე დაფები ლუხოთები, ამოდი ჩემთან და უნდა დაიწეროს ხელახლად ლუხოთებიო. რაზე დავწერო გამჩენო რა მოვიტანო? ფესოლეხა. შენ კარავში, შიგნით შენ ოჯახში, მიწიდან ამოტივტივდება, ამოიზრდება ბალახივით უცბად ბრილიანტი ვებერთელა. ეს ბრილიანტი იქნება ქვა, რომელსაც რომ გააჭრი და ლუხოთი დაფების სახეს მიიღებს და მაგ ლუხოთით ამოდი ჩემთან და უნდა დაიწეროს ხელახლად ყასერეთ ადებარი მიყასერეთ ადიპროთი. მოშე ეკითხება გამჩენს, გავჭერი, გავასალიშინე იმ ზომებით როგორც მამეცი, პლანით რაც რომ მივიღე. სანტიმეტრი არ დამიკლია, მაგრამ მორჩა გვერდებიდან ქვეყანა. რა გაუკეთო ამ ბრილიანტს? რაც მორჩა შვილო შენია იცოდეო. რამხელა ქონება იყო, იცით? რამხელა ქონება იყო? ფსოლეთ შელხა, ფესოლ ლეხა, ფსოლეთ მონარჩენი, შენია შვილო მიჩუქნია შენთვისო. მოდის მოშე, აიღო ნატეხი, ეუნება ციპორა, ციპორა მიჩუქნია შენთვისო. წავიდა ციპორა, წაიღო ნატეხი, ვისთან მივლიანი ახლა მითხარი მე შენი. ვის ესმის ბრილიანტის? ვინც გააკეთა მიშკანი? ვინც იცის მიშკანი, გამჩენის ქვები, ხოშენი, ურიმი, თუმიმი, ვინ არის? ა? ვინც იყო? ხო? მჭედველი ხო ყავდათ? შებედანიდან. მოდი არ მაგასთან. გადახედე ამასო. ახ, რა ინახა ია? მაგარია ესეო. ისედან მოვიდა ესო, ფესოლე ხა გამჩენიდან არის. გავარდა ხმათებს ისრაელში. მოშე რაბენუს გამჩენმა იმხელა სიმდიდრე მიცაო, ვინ არის კორახიო? ვიღარი კორახი ამნაირი ბრილიანტი, რაც მისმა ქალმა გამოაჩინაო, მსოფლიოს არ უნახიაო. ხო დღეს რო წახვიდე, რომელია ყველაზე დიდი ბრილიანტი მსოფლიოში? არ ვიცი ახლა მე მაგაში არ მესმის, სიმართლე გითხრა, მაგრამ. მახსოვს რამოდენიმე წლის წინ ბელგიაში ვიყავი და მახსოვს რომ ვიღაცა მილაპარაკა 156 კარატიო ვიღაცა მილაპარაკა, ეს არისო ყველაზე მაგარზე მაგარიო, უდიდესი მილიონობით რაღაცა დააფასენ აღარ მახსოვს ვიღაცა მილაპარაკა. ამ მეგობრებთან ვიყავით თენგიზასთან. ამათთან და ილაპარაკენ ახლა ჩავუვარ და ლაპარაკი. ახლა ბარუხ ჰაშემ, საქმეში თუ მაგ არ მესმის, ყურით მაინც მესმის, კარგად. ბარუხ ჰაშემ, ხო? თვალით უყურებ, ყურამე. ბარუხ ჰაშემ. მადლობა გამრჩე. ეს მოისმენე, მაგრამ ახლა ამხელა ბრილიანტი. შენ ნუ ფსოლეთი, ამხელა ფსოლეთი იქნებოდა გვერდები, ლუხოტის დაფები და რამხელა პეპერთელა გვერდები, სულ ყველა მოშეშერჩა. გამჩენ მაჩუქა მოშერაბენოს. გავარდა ხმა და ესე ყორა ხმა ჩემზე მეტი მდიდარი ამოშეო. ვახ, ამხელა ქონება მიცა გამჩენმაო. ჩაუჯდათ რო ალეხენ ცოლიდან ქმარი და ქმარი თუ იყო კანაი მოთაკილე შურის მძებნი და ჩხუბის გამომწვევი. ცოლიც უარესი არ ყოფილა. დაანთო რო ალეხენ ცეცხლი დაანთო მისმა ენებმა. მოდის კორახი ერთ დღეს ოჯახში, მიდრაშში ბრძანებს. წითელი კაცი იყო მაგე. წითელი კაცი იყო, წითელი კაცი. პითომ მეგულახ, მთლიანად გაპარცული, ცოლმა ვეღარ იცნო. სახლში არ შემოვინა აღარ შეიძლება. ჩვენ მე ვარ კორახი ვარო, რატომ შენ გაპარცა ყველა ლევიმები? ქოლ სეღაროთა, ზეკანა, გაბოტყენე, გაიპარცა რა გამჩენა დააბალა. რა არის რას გავხარო? ესე ბრძანა გამჩენმა, მოშემ ბრძანა ასეო და მეორე დღეს მოდის? დავალება მოშედანა რა ტანსაცმელი თუ არის არ ბაქარბოდიო, ციციდია საჭირო, თეხელათიო, ცისფერიო. რა არის მაგე უკაცო, ცისფერიო და ცისფერიო გვახსენებსო ზღვასო, ზღვა გვახსენებსო ცასო, ცა გვახსენებსო გამჩენსაო. მოკლედ, რო დახედა მოციციცა ურითემოთო, უზხართე. იკითხება მისი ცოლი, იკითხება მისი ცოლი. ის მითხარიო შენო, რაფერი იქნება რაღაცო ალახაო, წუთელი ტანსაცმელი არისო ცისფერზეო. მაშინაც არის საჭირო მაგეო, ე ცისფერის ფეტილიმების გაკეთებაო, ფოჩებისაო. კაი შეკითხვა არის მაგეო. თუ ფეტილიმები იმისთვის რომ გაგახსენოს, გამჩენიო, მთლიანად თუ გახსენებსო გამჩენსაო მთელი ტანსაცმელიო, რაღაც გჭირდება ფეტილიმებიო. შეკითხვა, რა გააკეთა ახლა კორახმა, ან ცოლმა, როგორ და გამჩენი. აიყვანა ჯერ ხალხში დაიწყო ლაპარაკი ხალხში. სანედრინაში უპროსებში ამათ შეკითხა შენ სანედრინე და მიტარა საქმე, რასა და რა ბებო რას გადაწყვიტავთო მართლაო. საინტერესო შეკითხვა არისო, მაგასაც არის საჭირო, თუ აზრი თუ არ ლოგიკა, თუ არისო, იმიტომ რომ გამჩენი გამიხსენოთო, ცისფერი და გახსენებთ გამჩენსაო, შამაიმ, შამაიმ კისე ქაბო, ხულე ხულე. აგერ მთლიანი ტანსაცმელიო, მაგარი შეკითხვა არისო, მართლაო, ჩვენი აზრითაც არ არის საჭირო. ვიდრე შევეკითხოთ მოშესაო, მაგრამ უგედესი არისო. ჩაგაცმევთ ყველასაო, მაგარ ტანსაცმელსაო და ისე მივიდე და შევეკითხოთ მოშესაო, ჩააწვა ყველას ტალითოთ ბეგადიმ შქულამთე ხელეთ. მოდიან მოშესთან და კითხვას უსვამენ. შეუნება მაგათ გამჩენმა ბრძანა მაინც არის საჭირო. რატო რა აზრია მაგაშიო? ისინი ეკითხებიან. გამჩენ ასე ბრძანაო. მე რა ვიციო. დავალება არისო ბეგედ არბა ქანფოთ ოთხკუთხედიანი ტანსაცმელი უნდა გაკეთეს ფოჩები ციციტის. თეხელეთი. არ აქვს მნიშვნელობა წითელ ფერზე არის, რუჯ ფერზე ტანსაცმელი, რაფერიც არ უნდა იყოს. კითხებიან ბოდიშიო, მაგრამაო მეზუზაზეც ერთი შეკითხვა გვაქვო, სახლი თუ არისო სამსეო მთლიანად ორებითაო, სეფერთორებითაო, მაშინაც არის საჭირო მეზუზა გარეთაო კიო. გამჩენმა ბრძანა მეზუზოთ ბეთეხა, შენ ოჯახის შემოსავალში დადევი მეზუზაო. აზრი არ ლოგიკა არ არის მაგაშიო. სეფერთორაში 274 ფარაშა არის ნაწყვეტები სეფერთორაში. შენეო მეზუზაში ორი პატარა ნაწყვეტი გიდევსო და ის გაპატურებსო მთელი სახლი სეფერთორებით არის სამსე იმის სახლსაც ჭირდება მეზუზაო. ლოგიკა სად არის აქანაო და ეუბნებიან მოშეს ეს ყველაფერი შენი გადაწყვეტილი არისო და არ მგონია ჩვენეო რომ გამჩენი გიბრძანებს ამ ამბავსაო. რაფერაო კაცო, რა ლოგიკა არის მაგაშიო და დაუკვირდით რაც რომ დაიწყო შურით, თაკილობით, შემოვიდა პირველი, ესე იგი გულში სიმზულვარით გადავიდა ვითამ სახე იდეოლოგიური სახე მისცენ ამას. იმას ხო არ იტყვიან ჩვენეო მოშესიო პრობლემა გვაქვო, რომ გამდიდრდა უცბად ერაბიო, დიდი ფულის პატრონი გახდაო, ამას ხო არ იტყვიან. მინდა რომ დაგლახებულად იცხოვროსო, როგორც ძველად იყო, ჩვენ ხაზზე ცხოვრობდაო, რო არაფერი ქონდაო, გაჭირებულადაო, ამას ხო არ იტყვიან. რაც ამბობენ? არ მოხდება რომ გამჩენი უბრძანებს ამასაო და უნდავე რომ ჩააცვან ამ ამბავს იდეოლოგიური სახე. და მოდიან და იწყება მთელი ეს უბედურობა მათ. რა იყო მიზეზი, რომ ამან კორახმა ამდენი გაბედა? გამოგიჩინათო რა. შეაია ბენ იცარ, აია ბენ კეათ, ვეაია ბენ ლევი. აქანა ორნაირად ავხსენი. კარგად ვიცი და ახლა მესამე ახსნით ავხსნი. რადო დაწერა თორამ ბენ იცარ, ბენ კეათ, ბენ ლევი. ა გავნახეთ ეს სიტყვებია. ბესიფრო ნახალ გდუმიმ. ვეგამ ბეფნე დავიდ იმან ლოტოე, იქანაც მაქვს ნახული, გაკვირით. წერავს რაბი ასეთ სიტყვებით, ასეთ გაგებით. იმიტომ დაწერაო თორამაო, ვინ არის მისი მშობლებიო? თვითონ კორახ რაც ჰქონდა სათქმელი, რა აზრითაც მოდის მოშესთან, რომ უფროსი უნდა იყოს დანიშნული, მე კორახი უფროსი ვარ. მე თქვენ შემდეგ ამრამის შემდეგ იცარის შვილი ვარ და ეკუთვნის იცარის შვილს უფროსობა. და ამიტომ აუტყდა მოშეს. რატო დანიშნეო? ელიცაფან ბენ უზიელიო, ხო ასე თქვით? ესე იგი დანიშნულაზე რაღაცა დანიშნულაზე აუტყდა მოშეს. ასეთი სახე მიცენა მას. სეფერ თორამ გაუხსენა და ეუნება. შენე ვიდან ხარ მოსულიო? რომელი ტომიდან ხარ შევეთ ლევი? რატო აირჩია გამჩემა ლევი? თუ უფროსობაზე მიდის თორა, მაშინ რეუბენი იყო პირველი, მერე მოდის შიმყონი. შენ დაგავიწყდაო? შენ რო ხარ რომ მესამე შებეტიო? ავი. და თუ გავდივართ კიდე შემდეგიო, ბაბუა შენ ვინ იყო? კეათიო? კეათ ყავდა უფროსი ძმა გერშონი. გერშონ, კეათ მერარი. მაინც არ აირჩია გამჩემა უფროსი. ხედავ რომ უფროსობაზე არ მიდის. გამჩენ ნეშამოთები ყავს არჩეული. სპეციალური ნეშამოთები ვინც აირჩია. ესე იგი, ბაბუა შენის ამბავი არჩევანი გასწავლის რომ აქ უფროს უმცროსობით არ წყდება არაფერი. წყდება სულიერად, ვინც რომ არის ძლიერი. აგერ აიღე, ბენ იცარ. შენ ვინა ხარ? მამა შენი ვინ იყო? იცარი. ამან შეგაცდინაო? დაუკვირდა მე ხლა ფილმში ეხლა, რასაც გეტყვის მარზუ სიტყვებია, მარზუ, მიდრაშ რაბაზე. კორახ ჰქონდა შეკითხვა ამნაირად დასვა შეკითხვა. ბავშვობიდან ჰქონდა შეკითხვა. მეო დამარქვესო კორახიო. რატო დაარქვენ კორახი? ჯერ მართლა მაგარი შეკითხვა არის. მე ესე მე ჩემ ერთ სეფარიმებში მაქვს დაწერილი. ბავშვობაში ვიკითხე ესე. ჩვენ ვიცით გემარადან, თალმუდიდან და ამას ვეუბნებით ჯამაათსაც. გავუფრთხილდით სახელების დარქმევაში. სახელებ რო არქმევ ჩვილებ. ასე არ დაარქვათ სახელები თუ არ აქვს სახელს რაღაცა წყარო წმინდა ადგილიდან, თორიდან, ჩვენ ბიბლიიდან, თანახიდან თუ არ მოდის სახელი, არ შეარქვათ ასე. არ დაარქვათ უბრალოდ სახელები. კორახი ეს სახელი დაუკვირდით, ეს სახელი სად წერია პირველად თორაში? ალუფ ყესავ, ყესაბები ხო არ იქანა 12 ჩემპიონები ყავდა ყესავ შვილები. რა წერია იქანა ალუფ კორახ, ალუფ აოლიბამა, ხო არ იქანა სახელებში. კორახის უწმინდური სახელი იყო. ხო იცოდით? დაარქვა მამამისმა. კაი. მამამისს რო დაარქვენ იცარა. კორახი კითხულობს, მე რატო დამარქვენო კორახიო, ვერ გამიგიაო? რას ნიშნავს კორახიო? რა? ყესავის ვაზიშვილის სახელი დამარქვა მამაჩემმა მეო? იცარმაო? ან მამაჩემ რატო დაარქვენ იცარ? მასე იცარ, რა არის იცარ ეს სიტყვა დავუკვირდით კარგად. ჰა? დეგანეხა? ტიროშეხა? ვეიცარ ეხა ზეთი? შემენ ზეთი, ეს არის იცარ თორაში. დეგანეხა დაგან. ტიროშეხა ტიროშ, ღვინო შენი, ხორბალი შენი, ღვინო შენი და ზეთი შენი დამილოცნიაო გამჩენი ბრძანებს. იცარ ეხა, მელაშონ შემენ. მამაჩემს ბიჭო, რო დაარქვა მამამისმა კეათმაო იცარ ზეთი. რა? მამაჩემ რა სახელი, სხვა სახელი ვერ უნახესო? იმიტომ დაარქვენ რომ მამაჩემსაო, ბაბუაჩემა კი ათმა წინასწარმეტყველაო. როგორც ზეთიო, წყალზე ამოტივტივდება ზემოთაო, ზემოთ დგება, ვერ აირევა წყალი და ზეთი. რაც არ უნდა აურიო, ზეთი მაინც ზემოთ ავა. ხო იცი გამოაჩენს თავს? უწინასწარმეტყველა მამაჩემსაო, რომ მის წელიდან გამოდისო ისეთი ხალხი, რომელიც ამორჩეული ხალხი იქნებიანო. დაგვირდი? ესე იგი, კორახი უბრალო კაცი არ იყო. სახელი რომ მოდის შენე, დამდგარი ხარ მილა არის, მილა. ვეიკარე შემოვა ის არ მოვა ზოგიერთები და ჩაანძახებს მამას ყურში, მამას. და არ ჩემი სახელი მიეცი, ჩემი სახელი. არ მომწონს, არ არის სწორი. რას ქვია ჩემი სახელი მიეცი, ჩემი სახელი მიეცი, სად არის მაგ არ სახელიც დარიგება კაცო. გამჩენი რასაც აძლევს მშობელი იქანა წინა წერას მარზუ მიდრაშ რაბაზე წინასწარმეტყველობა იცოდე სახელი. წინასწარმეტყველობენ სახელები მოდის მაგარ წმინდა ადგილიდან მაღლიდან. ადამიანის სახელი არის მისი ბედი. რო იცოდე. რატო არის ამანტყოფ სახელუმატეთ? რატო? რო შევუცვალოთ ბედი. მახლიფი შემ, მახლიფი მაზალ, შინუი მაკომ, შინუი მაზალ, შინუი შემ, შინუი მაზალ. კაი სახელი დაარქვე, ბედიერი გამოგივა. ხო ზოგიერთები რა სახელი უმთაყოლების სახელები აძლევენ კაცო. უმთაყოლები სტივენ, სტივენ და დამოვიდა სტივენ, სულ პუტინ დაარღვევენ. კარგად არის ჩემი საქმე. დაარქვით ორული სახელი კაცო. დაიწყეთ ორული სახელი, მერე რაც გინდა შეარქვი კიდე რაღაც ჯიმი, მიმი, არ მე აინტერესებს, რაც გინდა დაარქვი. ხოლო დაარქვით ორული სახელი გაფრიელ, ბედიერი სახელი, დოლათიანი, იაყაკობ, დაარქვი იაშაც თუ გინდა რა მენაყოლება. ბიძაშემ არ ერქვა ასე. იაყაკობ იაშა, ესე არ წაიქცევა ყველანი. გერშონ! ხო არის გერშონი? გრესონ არის ისპანიურად სხვადასხვა ენებზე. ეს გერშონიდან მოდის. კი ბატონო. ხოლო ჯერ თორული სახელი მიეცი ადამიანს. სახელში დიდი სეკრეტი არის. თუ დაარქვენო მამაჩემსაო იცარიო, იმიტომ მის წელიდან გამოდისო მაგარი ადამიანიო. ვინა ვარ? მე ვარო. ამიტომ დამარქვეს მე კორახიო. კუფრეშხეთ და დაიწყო მის ანგარიშები თავის სახელების კედუშა, რუხანიუ, შევიდა, შეეჭრა სეკრეტებში. თუ კორა ისე ყესავიშვილებიდანაო, გამოვიდა კაცი შეასა კორხა ბაყოლა, მსოფლიო გაპარცაო ბედნიერობიდანაო, ალბათ მისი თიკუნი ვარ მეო, რომ სიკეთეს გავაკეთებო და მოვსპო უბედურობასაო. დაგვირდი? დაგვირდი? ამხელად წავიდა, ძალიან შორ წავიდა, გაფრინდე, რომ მინდა. აუვარდა ტვინში. აგერ ქონებითაო დაჯილდოებული ვარო. ხო, რაღაცი იტყვის, რაცო, ვაიმე, ყველამ შემაძახა, თელმა ყველამ ჭკვიანი ხარ, მაგარი ხარ, მდიდარი ხარ, გამჩენიდან ცნობილი ხარ, მოკლედ ტვინში იოაშ მელეხ არ აუვარდა? ბერ შევახშანინი იოაშ ბემოლხო. 7 წელი წის იყო ბავშვი. როცა რომ ხელმწიფობდა. 7 წელიწად სად იმალებოდა ბებია მისი სასიკვდილოდ ძდებდა. სად იყო დამალული? კოდეშა კოდაშიმში. კი ბატონო ბრძანებს. ველო ბებეთ კოდეშა კოდაშიმ ბე ალიათ ბეთ კოდეშა კოდაშიმ ესე იოთელ მიკუდაშ. ესე იგი ზემოთ ყველაზე მაღალი რანგი ადგილი კედუშის, სადაც ქოენ გადოლი შევიდოდა წელიწადში ერთხელ 5-10 წუთი და თუ გამოვიდოდა ცოცხალი თუ არა გამჩენმა იცოდა და ჯაჭვი მიაბამდნენ. თუ არ ისმოდა მის გასვლა გამოსვლა რაღა განძრა, ლუალეხემ ნელ-ნელა გამოატივტივებდნენ იქიდან. არ ვიტყვი გამოათრევდნენ რა ლამაზი და გამოიყვანდნენ ჯაჭვებით. 7 წელიწადი ბავშვი იქ იმალებოდა, ბავშვი. რო გამოვიდა შეაძახენ შენეო ღმერთის შვილი ხარო, შენი ღმერთული წერა გაქვს, თორე იქანა ურა გაძლებდაო. ავარდა ტვინში. მერე მეო მართლაო რაღაცა ღმერთული მაქვო. ასე მეთქი არ არის. გაძახიან, შეგაძახებენ შენ დიდი რაბი ბრძანდები, წინასწარმეტყველი ბრძანდები და დამთავრდა. ზოგ ავარდა ტვინში. ეუნებიან კორახ ბავშვობიდან. მამა შენი იცარი, უბრალო იცარი კი არ არისო. მის წელიდან გამოდის კაციო, რომელიც ამოტივტივდება ყველას აჯობებსო. უკან დატევს ყველასაო. იმენა შვილი უნდა ეყოლოსო. აიდე, ვინ იქნებ კორახ? მე ვარ უფროსიო. მართლა წინასწარმეტყველობიდანაც დაინახა კორახმა. მის წელიდან უნდა გამოსულიყო ადამიანი, რომელიც მოშე და არონი ტოლა იყო ორივესი. ვინ იყო? შემუელი. და ვერ დაწერა დავითმა თეილიმში მოშე ვეარონ ბეხოანა უშმუელ ბეკორე შემო კორიმენ ადონაი ვეუიაყანე მოშე და აჰარონის ტოლა ბზანდება შემუელიო. ესენიო თავიანთ ქოენებთან ერთადთაო და შემუელ ბეკორე შემო. სახელი ვინც რომ იყო დარქმეული დამაგვარის სახელით, შემუელის სახელით, სულ ყველა წინასწარმეტყველობას ეღირსა. ბეკორე შემო. 51 წელი გამოდიოდა მათ მგონი. დედამისი ხანა უშვილო იყო. განთქმულია ხო? ხოლო კეთე რამდენი წელიწადი იყო უშვილო? ის შომრი ჩაესრა შანი ვახეცი. ხო კეთე შომრი მარბეიოთა. შვილი არ ყავს. ბოლო-ბოლოს დამადლიანა გამჩენმა. რო დამადლიანდა 40 წლით ადრე სანამ დაიბადებოდა შემუელი, ბათკოლი დალალობდა იძახდა ხმა მაღლა. დალალი გამოდიოდა. ცადიკი არის გამზადებული, დაიბადება ქვეყანაზე, შემუელი ქვია სახელად, წინასწარმეტყველი იქნება პირველი მოშეს შემდეგ. დაიბადა შემუელი 40 წლის შემდეგ. ახლა ამ 40 წელიწადში ქალები ვისაც ესმოდა ბათკოლი, ესე ზარდში ყოფილა ღირსეული ქალები, ჰა. ესე ბათკოლი კი არა, ვიზე ხმარის არ ესმის. ზოგიერთები ფეხი ფეხზე და გამჩენ მაინც ხო ის ოჯახში საქმეს არ აკეთებენ წისიერად. ვინ არის ქაშერი ქალი? შეყოსა რეცონ ბალა. ოჯახ რო ხედავ ბედნიერად. ქალებო, გამჩენმა ყველაფერნაირად მოგცათ საშუალება. არა ხართ ვალდებულები სეფერ თორის მოსმენა შაბათ კარგი ვალდებულებად. ყველა მადლებიდან გამჩენმა რაც შეიძლება მის ოთხასზე რო წერია, არც ვალდებულება მაკაცებ ლოცვები ესე ნუ ყველაფერი გაგაბადურა გამჩენ რატო? ოჯახ მიხედე. შვილებს უპატრონე. აიგე? და აი გამჩენმა მიცეთ ამდენი დაღათი. რომ გამჩენებს სახურავს ყველამ თავისებურად კაცმა კაცურად, ქალმა ქალურად. ნეტაი. ქალებს ესმოდა გამჩენის ხმები. დაიბადებაო ერთი ბავშვიო, შემუელი ქვია სახელათაო, წინასწარმეტყველიო. ყველა ბავშვები, ვისაც ებადებოდა ბავშვები, ხალ ქალებ, ვისაც ესმოდა ებათკოლი, ყველა შემუელი არქმევდა ამ ბავშვს. ეს ჩემი იყოს ეს შემუელიო. რადგანაც დე ერქვათ შემუელის სახელი, თუმცა არ იყო გამჩენი ჩანაფიქრი იმ შემუელებზე. მხოლოდ ის შემუელი, ვიზეც ლაპარაკობდა ბათკოლი და ლალობდა, 40 წლის შემდეგ დაიბადა. მაინც სახელის გამო იმხელა სახელი იყო, ყველა შემუელები წინასწარმეტყველობას დამადლიანდნენ. ამას წერს დავითი. მოშე ვეარონ ბეხოანა უშმუელ ლორაკ მარტო შემუელი კი არაო, ბეკორე შემო ისინიცაო, ვისაც რომ სახელები დეერქვაო. მაგვარი სახელი, შემუელის სახელიო, სულ ყველა წინასწარმეტყველობას დამადლიანდნენო. აი, ამხელა კაცი. და ამას კორახი უყურებს წინასწარმეტყველობით. ჩემ წერიდან გამოდის ერთიო, მოშე და აარონის ტოლა არისო. მოდის კორახი, ამ შეკითხვებ რო უსვამს მოშეს წალი ჩქულათ ეხელეთ, ბაით მალე სეფარი გატენილი თორებით რაფერ არის ალახაო და მაინც არის საჭირო. აი ეუნება კორახი მოშეს. მოშე მარტო კი არა კორახი აქანა დათანი და აბირამი და ონი ფელეტი 250 კაცი ყველა იყვნენ ვინა ნესი ეყედა პრეზიდენტები დანიშნულებიო კერიე მოყედ. თუ რამე შეხვედრა იყო თათბირი ყველაფერზე პატიჟობდნენ ამათ ან შეშემ, ასე ან შეშემ სახელოვანი ხალხი. მეორე პირუშით შეადუ ლეიშტამეშ ბეშემ ამეფორაშ. რამდენი ყავს დღეს რაბები ამნაირები? ერთი მანახე ერთი. რა არ იცით ჩემ მეფორაში? არის მას ხეთ ყირუბინში გემარაში. თუ არ ვცდები 45%-ზე. გემარაში წერია შაბათსაო, შაბათ. შაბათ ხო არ შეიძლება ადამიანმა მაშინ რა დაქოქო, მაშინა ვერ დაჯდები. ცხენზე ხო არ შეიძლება შაბათს ჯდომა. ასურ, იადუაყია. ფაიტონზე რო დაჯდი, ასურ შაბათი ასურია. ვინც იცისო გამჩენის სახელის ხმარებაო. რო იხმაროსო გამჩენის სახელიო, ვინც კაბალაში ვინც არის გარკვეული ღმათ და ამ ადამიანმა ადგილიდან ადგილისკენ გადასახლდესო. ესე იგი, იაროს მხოლოდ შემამეფორაშითაო. შეიძლება თუ არ შეიძლებაო? გემარა კითხულობს ამას. გემარა. გემარა არ რეალური, გემარა. ესე იგი იმ დროში, თალმუდის დროში ეს რეალობაში ითვლებოდა. რეალური იყო ესე. იყვნენ ხალხი ასეთები. იყვნენ ხალხი ძმაო. წინასწარმეტყველობდნენ ხალხი. თანაიმები, ამორაიმები თალმუდში, ვინც რომ არის ნახსენები უბრალოდ რაბი,. კვდრების გამო ცოცხლებლები იყვნენ. ყველანი. თალმუდში ვინც არ გახსენებ სახელით, რო იცოდეთ ესე. ამიტომ არ გემარას ზოგჯერ მასე ვეხარ. მოხდა ერთხელ ვიღაცა კაციო, სახელი არ წერია. უბრალო კაცი იყო და იმიტომ. მაგრამ რო წერია მაასე ბეხასიდ ეხად, იცოდე რომ ის გამაცოცხლებელი კვდრების იყო. უბრალო ხალხი არ იყვნენ ესენი. ზრეალი ანშე შემ სახელოვანი ხალხი და ხმარებლები გამჩენი სახელების. სულ ყველანი ესენი კრებული დიდი 250 პრეზიდენტები, სანედრინების ხალხი, ხალხში დაძახებულები ყველა კრებაზე სახელოვანი ხალხი და ღმერთის სახელის ხმარებლები, როცა ჭირდებოდათ. ვაიკალუ ყალ მოშე ვეყალა აჰარონ, აჰარონ და მოშეზე თავი შეიყარენ და ეუნებიან მათ რა ვლახენ. საკმარისი არის თქვენთვისო. საკმარისია უფროსობა, პირველი და მეორე კაცობა საისრაელო შიდაო. რატომ? აგერ ყეგელი სოდო რო გაკეთდაო, გაგშორდა გამჩენი ჩვენეო, მაგრამ სამაგიეროდ მიშკანი რო ავაშენეთო, მიშკანის მშენებლობაზე დაბრუნდა შეხინა მაღლიდან ჩვენშიო, გამჩენი ჩვენთან იმყოფებაო. რატო ქვია მიშკან, მიშკანა ყედუთ, წერავს რაში გემარა არის. ყედუთ ლეისრაელ შემახალ ლაემ აკადოშ ბარუხუ ალახეთ მოწმობა არის მიშკანის მშენებლობა. მოწმობს რომ აპატია საისრაელოს გამჩენმა თავიანთი ყეგელი სოდო. თუ ჩვენ გვეპატია სოდო ყეგელისაო, აგერ ყეგელი სოდომდე ბეხორები, პირველი შვილები, პირშრომები ვინც რომ არიან, იმათ ეკუთვნოდა გამჩენის სამსახურიო. წაგვართვით ეს, რატომ? რადგანაც ყეგელი ჩავიდინეთო, ხო დაბრუნდა მიშკანიო, ხო დაბრუნდა შეხინაო, გვეპატია ცოდო ბრალიო, უბეტოხამ ადონაი, ჩვენთან იარება გამჩენი შიგნით ბანაკშიდაო. რა არის განსხვავება შენ და ჩემ შორისო, მადუა თითნასეუ ალკე ალადონაი. ნახმოთო და ვარ ცოდამდე კი, ცოდის შემდეგ კი, მაგრამ რო გვეპატია, დამთავრდა. ეი ხა პირუშ გეტყვი ერთ, ოი რა პირუში არის. კორახმა რა გააკეთა, ჭკვიანურად მოუდგა ამ ამბავ. აიყვანა ეს ხალხი და ეუნება ამათ. მოდი გავაკეთოთო ცირკიო. თქვენ მოხვალთო და მეო დამიძახებთო სამართალში მოშესთანაო. ათე ტოვი მოთი ბადი. ალმა. ლამა კორახ შეუშევეტ ლევი რატომ კორახი, რომელიც ეკუთვნის ლევის ტომს, რატო ის წიკავს გამჩენის არონს, რატო არა ჩვენე ბეხოროტებიო? დავაყენეთ სამართალში და იჩივეთ, მოდით, დამიძახეთ მოშესთანაო. პასუხ მოგცემ მოშე. რა იყო მოშეს პასუხი მართლა? ჩემთან რა გინდათო თქვენეო? ესე ბრძანა გამჩენმაო, ყეგელის ცოდო რო გააკეთეთო, შეცვალა გამჩენმა აღარ არის ლევი მე აღარ იქნება ბეხოროტების მუშაობაო, ბეხოროტების ნაცვლად ტახათ ქოლ ფიტრათ რეხემ ლაკახთითა ლევიიმ, ავიყვანე ლევიმებიო. აა ეს იქნება მოშე პასუხი. მაშინ ამათმა შეკითხვა ამიცენ მოშეს. ესე იგიო, რადგანაც შევცოდეთო ჩვენე ყეგელშიო, ამიტომ დაგვეწერა ჩვენეო, რომ ბეხოროთები არ ემუშაებს გამჩენის სამსახურსაო. კიო მოშეუნება. შენმა ძმა არონმა არ გააკეთა ყეგელიო? მაგარი მიზეზიო? ქვენი ვინც იყო, ვინც ემსახურებოდაო, მის ბიახი ვინც აუშენაო, წადითო მოიტარე ძააბებიო. ვინ იყო ეს ყველაფერიო? შენი ძმა არონი არ იყო? აა არონის უმთარი არიო და ჩვენ თვინ არის აკრძალულიო. დაუვირდი? ამხელა ეშმაკობით მიუდგა კორახმა ამ ამბავ. ჩავჭრათო მოშე რა პასუხსაც მოგცემსეო? ესე კოტებ სეფერ ხემ ტოვ. კადმონ ბიზმან არავა ბეთ იოსეფ აია გაონაცო. ისე როსას.. მოყავს ამას, არა ვამაგიდ მოყავს ესე. გამომასკიროთო, მე ვიოთო. ესე ფერნოფეცუფინ, გამასკიროთო. მოთხა მას ვარ იმ შენ მასკირე და პირუშანი ფლაზე. ესე იგი ბაბეტე ანა მოდის სუდია სამართალში აყენებს პირდაპირ რაცო კორახ აყენებენ სამართალში ვიტამ მოგონებული ამბავია ფიქსია. თქვენ დამიძახებთ მე ვარ ბრალდებული მე ვდგები თქვენ საჩივარი შემოგაქვთ მოშესპასუხი არის რადგანაც შეცოდეთ ყეგელში ბეხოროთებმა თქვენ ნაცვლად მე ვიმები თუ ასეა მაშინ იტყვით არონი რატო? ამის პასუხი არ იქნება მოშესაო. ამიტომ არის რომ მოისმინა მოშე უმადუა თითნასეუ ალკეალაშე ვაიშმაღ მოშე ვაიფოლ ალფანა. მოისმინა მოშემ და დეცა ზედაპირსა მისან მე განა ბევრი პირუშები ვარ. მე არ ვიცი რამდენ მოვასწრე, მაგრამ რასაც მოვასწრებ მაინც კარგია. პირველი პირუში მოისმინა მოშემ კი არ დამხობილა პირზე ზრონე ფილა შეუნაფალალა ფანიმშელო ვაიფოლ დაუკვირდი ხენა ფეიში ნეკუდა არის წერტილი. ვაიპოლ ალფანა. ესე იგი ქემონეფილათ ფანინ. სახეთ ესე იგი წერფა ფერი. მაგრამ გაჩერდა გაჩუნდა. მაგარია. კაცი შენ ლანძღვას მოისმენ. გლანძღამენ. ცუდ გეუნებიან. გშაშხმენ. და შენ მამდბენი ხარ. ამდენ ადამიანებს რა დაწერა ჩვენმა თორამ? დაუკვირდი გემრიელ სიტყვებ. ანე ელავინ ივრითულად ვამბობ ჯერე. ანე ელავინ ვენამ ყოლვინ. ვისაც რომ აწამებენ მაგრამ ის არ უბრუნებს სილწამებით მაწამებელ. ანე ელავინ ვენამ ყოლვინ. შომინ ხერფათამ ვენამ შივინ. ისმენენ მათ შერცხვენას, გაწმილებას და არ აწმილებენ, არ უბრუნებენ პასუხს. მათზე წერია, რომ ის ხალხი ღმერთის მოსიყვარულე ხალხად ითვლება. მას შეახე რომ მობრძანდება, როგორც მზე აშუქებს, ისე გააშუქებენო. მზე რო აშუქებსო, ისე გააშუქებენო. დღეს რო აშუქებს მზე, ისე კი არა. მაშიახის დღეებში რო გააშუქებს მზე, მაგ ისე გააშუქებენო. რამდენჯერ იქნება მეტი მაგარი ის მზე მაშიახის დროში გეკითხებით. 353ჯერ მას შეცდე. შვიდჯერ კი არა. იონათან ბენ უზიელის სიტყვებია. იონათანი წერავს შევა კაფულ შევა კაფულ შევა. 7 ჯერ 7 59 გაამრავლე კიდე 7-ზე. 353. 353ჯერ მეტი მაგარი იქნება მზე. მაშიახ რომ მობრძანდება ამნაირ ხალხს. ვისაც რო ესმის ყურში მისი გაწმილება, აგდება, მცირე წამება, ჭორი ლანძღვა და ითმენს, იხჩობს მის გულში, არ ამბობს, სიტყვა არ გამოაქვს პერიდან. ამნაირ ხალხს ედგა მსოფლიო რო იცოდეთ. ტოლე ერეც ალ ბელიმა ბოლემაც მო იშატ მერივა. აბაც ედგა ყოლამი. ხალხნო, ვინც რომ ეს გაიარეთ, ვისაც რომ დაგაბრალეს, რომ არ გეკუთვნოდა და ცილი გაწამეს, იხჩობოდი და მალამოს წამსმელი არ ყავდა. ღამეს არაძილი, დღიურად ფიქრებში იწვებოდი, სიტყვა არ მოგიხია. ნერწყვი გადაგიყლაპია, შენ გამჩენ მსახურებოდი. თქვენს ედგა იცოდეთ მსოფლიო. ამნაირ ხალხს ედგა მსოფლიო. მე ამას ვამბობ ნეთანიაუზეც არ გეწყინოთ. პარი ჩამდენი არა ჩამდენი არ მაინტერესებს. კაცი ამდენი ცილის წამებას რო ჭამს. ამდენი წლები ქუდიც არ ახურია. ქუდით ებრაელობას არ იყიდით იცოდეთ. წვერებიც არა აქვს. რა მაქვს ნათქვამი ერთხელ და ორხელ. ჩვენი რწმენა ის დაბალ დონეზე არ არის, იმ დაბალ დონეზე, რომ წვერები და ქუდით. ადამიანი ჩვენ დავაფასოთ. გამჩენ იმას აფასებს. დაუკვირდით? მე ცადი თუ არსებობს სალთაობაში როგორც მაკაცი, მე არ ვიცი, მე ბედში ვამოქმედე. თუმცა შეიძლება ბევრი შაბათის მნახველიც იყოს, მე არ ვიცი. ჩემთვის ბნელა! კაცმა რაც გაიარა, რაც მაგარ გაიარა, არ არსებობს. ასეთი ადამიანები. ახლა მაგალითს მოგიყვანთ კიდე ერთ, აი, კაი მაგალითი მამდის. რუთში. რა მაქვს ახლა ღარ რუთის ეფერი. არა, ზებირად ვიტყვი. როცა შემოდის რუთი ბოყაზის მინდორში. რა წერია იქ რა? შეიძლება მქონდეს სახენა ბოლოში. აი, მაქვს აგე რუთი, კაია, კაი მეგეცი. იქ რა წერია? როცა მინდორ ეძებს. მინდორს ეძებს. სადაც რომ პური მოღიკოს, ხორბალი იშონოს. დაყრილი ღერი ცოტათი პატარა პურიკაკლის თუ ქერის აზიდოს და მიუტანოს დედამთილს აჭამოს, თვითონაც სული შეერჩინოს. შემეეყარა შემოყრილება სად? სად იყო თქვით? ბეხელკაც სადე? აშენე ბოყაზს. ბოყაზის მინდორში. ხო ასეა? მაშინ წერია, წერავს წინასწარმეტყველი შემოიარა ბოყაზმა ვეინე ბოყაზ ბამი ბეთლაჰემ ბოყაზი მოდის ბეთლეჰემისაგან დამოასცენა მკველებსა. ბოყაზია მინდვრის პატრონი, ამდენი მინდვრების პატრონი. მოახსენა კოცრიმებსა მკველებსა ადონაი ყიმახემ უფალი ბრძანდება თქვენთან. მოახსენენ მას და გლოცო შენ უფალმა. ხედავ გამჩენია ქანა ამ მინდორზე შეხინა ადგია სვეტი მაღლიდან შამაიმიდანავო ღურბლის ყანანის შეხინის გამჩენი ბრძანდება ქანა ვიღაცა მადლიანი თქვენშიო. ეუბნებიან ჩვენ რა ვართო კაცო? დაგლოცო შენ გაკურთხო შენ უფალმა შენ აღარ ვინც აღარო ალბათ შენი რო არისო მადლიანად გედება ყველაფერიო. ვაიომერ ბოყაზ ეუნება ბოყაზი ყმაწვილსა იმამ მდგომსა ზედა იმამ მკველებს ზედა თანა ვისი არის იგი ყმაწვილი გოგო აი ესე მე არ მამაწეროთო. ამ გოგოზე დგავს სვეტიო. ვინ არის ეგ ქალი აქანაო? რუთი ბრძანდებოდა. მაგათო რა წერია? ლემი ანაყარა აზოთ, ლემი. ულო მერ მი ანაყარა. არ ამბობს ვინ არის ეს ქალიო? თანა ვის ეკუთვნისო? ვისი არის ესო? ეს რა შეკითხვაა? კაცს შევხვდი, არ ვიცი ვინ არის, ვეკითხები მიათა, ვინა ხარ შენ? თუ უნდა შევეკითხო, ვის ეკუთვნი შენ, რას ქვია ვის ეკუთვნი შენ? რას ქვია ვის ეკუთვნი? რა შეკითხვაა ვის ეკუთვნი? კითხულობს ბოყაზი ამათ ეუნება, ორნაირი ადამიანები არის მინდორში, არის მეპატრონები, მუშები, არის ხალხი ღარიბები, მამხეკველები. რომელ პარტიას ეკუთვნის ესეო? ეს არისო მუშებ ეკუთვნის თუ ეკუთვნისო მეორეს, რომლებიც ღებულობენო? გამცემ მხარეზე არის თუ ამღებზეო? ღარიბია თუ ჩემი მუშა არისო? რა ნახა ამნაირი? რა დაინახა იცი? თუ იყო ერთი ღერი, რუთი აიღებდა ჩაიდებდა მეშოქში. ორი ღერი ჩაიდებდა მეშოქში. სამი ღერი თუ იყო, ზდებდა მკველებს, კოცრივებს, აი თქვენია ესეო. ჩაიდებითო. ახლა ალახა ბრძანებს, არის პირდაპირ მასხე ფეაში. თუ არის ყანი არ შეიძლება რო იმუშაოს. თუ ღარიბი არის, ამღები თუ არის, მამხეკი თუ არის, არ აქვს უფლება რო იმუშაოს, რომ ეხმაროს მკველებ, კოცრიმებ, რომ იცეს ხელი, ლამა დაუთმობენ ბევრ რაღაცას. შაღავად გაუკეთებენ და ცოდოთ ეთვლება, ბრალად ეთვლება ბალაბაით. და თუ არის მუშებში, არ აქვს უფლება რომ მოხიკოს. ბიჭო, ლემი ანაყარა ვერ გავიგეო. ხან ამას აკეთებსო, ხან ამას აკეთებსო, ხან მუშად იქცევაო, ხან ღარიბადაო, ხან ამღებშია, ხან გამცემშია. ვერ გავიგე. ლემი ანაყარა ასეთ.. რა პასუხაზევს წინაყარი და ეს რაღაც ვაია ყანა ნაყარ ანიცავ ყალა კოცერი მეუბნება ნაყარა მოაბიაი ეს არის მოაბიელი გოგონა იცოდეო პირველი მოაბიელია ჩვენ არ გვეკუთვნისო ჩვენი კანონები არ ესმისო თუ დაიბნა რაც არ შეიძლება რომ გააკეთოს თუ აკეთებსო იმიტომ რომ არ იცის თორაო. მეორეო იცი ვინ არის ესე მოაბიელიო? უი ეს არის რომელიც რომ შემოbrunდა ნაყომისთან იმის ველისა მოაბისაგან. თვალი თუ დაადე თუ ფიქრობ რომ ვინ არის იმიტომ კითხულობ რომ გინდა ვინმეს გაურიგო ცოლათაო. ეგ ქალი არის რომელსაც ომორი ქმარი მოუკლა გამჩენმაო. პირველი ქმარი მახლონი მერე იბუმზე გაყვა ქილიონ და ქილიონიც მოუკლა გამჩენმაო. მახლონი და ხილიონი ორი კაცი გაისტუმრა უკვე გაუშვა ამ ქალმაო. მესამე ჯერ ამის დაქორწილება აღარ შეიძლებაო. ეი ვათომერ ამბობს ეგ გოგონაო ალაკეტანა მოვკრიბ ამბა ყომარი ხანდახან ყომარი მზიმრებში მიდისო რო არ ეცის ამდენიო აკეთებსო შეცდომებსაო კანონითაო რაც დაიყარა ღერები შეიძლება იყოსო. პურიკა კალი დაიბნა შეიძლება მიირთვასო. მაგრამ ზვირებშიო კაცო სადაც კონებია უკვე შემოჭილი ქონებაო იქანაო ოლეხეთლა ყომარი ახარე აკოცრი. დამჯარი ესო საღამოდან დიდი და საღამომდეო გარეთ არიო და გამჩენმა იცისო რას აკეთებსო? იპარამს თუ არ იპარამსო? ხან შეძვრება ზვიმრებშიო ყომარიმებშიო ხან ჩვენთან მოდისო? ვერ გავიგე ვერაფერიო. ზეშივდა აბა ითმეყათ. ასეუნება ბოყაზი ვაიო მერ ბოყაზელ რუთ. მოახსენა ბოღაზმა რუთსა ალო შამაყათ ბითი აგერ ხომ მოისმინე შენი ყურით ქალიშვილო ჩემო. სიტყვები ეს. ამიტომაო არ წახვიდე არ სადაო დარჩი აქანაო. ალო შამაყათ ბითი. რადგანაც შენ მოისმინე შენი აგდებაო. შენი ყურით მოისმინე შენი ნანძღვაო. რაფერი ლაპარაკა ამან შენზე სინათხინამითაო. სიმძულვარითაო. ნაყარა ჯერ ერთი უტვინო ნაყარ მენოყარ. მეორე მოაბია ორი ქმრის პატრონი, ორის გამստუმრებელი, მესამესაც მიაყოლებსო. ლოშავე, ლოქი დაი, ცოდნა არ აქვს, ალახა არ ესმის, გოი უმოთაყოლამიო. შენზე ასე ილაპარაკაო და შენი მაინცაო ყური დაუგდეო, ყველაფერი სმნდიო და მაინც გადაყლაპეო. ალო შამაყათვითი, აგერ ხომ მოისმინე და გადაყლაპეო? შენი წილი შენთან დამდგარი დონეზე ბევრს არ ვიცნობ ცოდეო. უკვე გავიგე ვინ ხარ შენეო. მოგვირდი? ესე იგი სახეც ვერ შეატყო, ფერი არ შეცვლია, ფერი. რო შენ ფერი შეეცვალა. ვაი პოლ ყალფანა. ამას ფერი არ შეცვლია. ფერი არ შეცვლია, ბიჭო. ესე იგი ისე მიიღო რუთმა მეკუთვნის. მეკუთვნის ყველაფერი, ალბათ ცოდილიანი ვარ და მამიკლა ქმარი პირველი, მეორე. აქ მაგიანი მიიღო. შენ ასე ღებულობდიო? ლოთე ლეხილილი კოტბესადე ახერ. ხლა რადგანაც ამან ასე ცუდი ლაპარაკა შენზეო, შეიძლება გულში გაქვს რომ აღარ დარჩი აქანაო, არ გინდა ამასთან დგომაო, უკვე რაღაცა დისტანსი გინდა რო ქონდეს ამ ადამიანიდანაო, მე გთხოვო, არ წახვიდე არსადაო. პირიქითო, ჩემ გოგონებსაო, აქანა ხო ბიჭები მუშაობენო? ჩემ გოგოები ვინც მუშაობენ სხვაგან ქალიშვილები, ქალწულ ქალებიო, ყველას აქით მოვიყვანო. ბიჭებ აქედან გავუშვებ სხვაგანაო. შენ შენ ადგილზე დარჩებიო, ერთი თხონა მაქვს შენთან, აღარ მოხიკო არაფერიო. ყენა იხბასადე იშენმა ყურებმა შენი ლანძღვა რომ მოისმინა და ერთი სახე რო არ შეგცვლია, შეხინა რო გადგია და ვხედავ გამჩენი შენთან რომ არის ეხლა ვიგებ რატო. მარტო შენი თვალებით შეხედე გადახედე დამილოცე ეს ოჯახი დამილოცე ეს გარემო. შენი არაფერი მინდა შვილო, მოგწყურდება მიდი დალიე, მოგშივდება მიდი და ჭამე, რაც რომ გინდა როგორც შენი ოჯახი ენგრეთ მოიქეციო. აი რამხელა ღირსება აქვს ადამიან, ვინც რომ მოისმენს ლანძღვასა და გაჩუნდება. მესამე მაგალითი გინდა კიდე? დიახ. დავცხო? მესამეც. გეტყვი. იგივე ამ შაბათის მაფტირი. რა გინდა, ხო გიყვარს მაფტირები, შენ გაგიყვარს იცოდეს ღმერთმა, შენ რომ იჯიხარ წინ, იმიტომ არის ამ მაფტირესაც რო დარაშო. მე მეტ. ხასიათზე მოდივარ, ხო, აი, წარილი კიდევ ველაპარაკე არ არის საქმე. რო გიჯის ადამიანი უყვარს სწორა ბარუხაშემ, მადლობა გამჩ, მერე ლუდელი კი თან. კაი დარაშების მომსმენი, ცოდნე თორის ბარუხაშემ. შაბათს ვკითხულობთ მაფტირში, იგივე შემუელის მაფტირია, ხო ასე? ფხისკუ ამეცლება მხე, ქოლა მე ახალი დრო რა დავკარგოთ მოკლედ. ვაიომერ შემუელ ელაყან ლეხუვენ ელეხა გილგალ უნხადეშ შამ ამელუხან დამოასძენა შემუელმა იმართერსან წადით და წავიდეთ ერთად გილგალაში და გავაახლოთ იქ იგი მეფობა ხელმწიფობა. შაული ახალი დანიშნულია მეფედ და გავიწყდეთ. პირველი ომი შაულის ისტორია ქენა. მოითხოვა ჯამაათმა ხალხმა შემუელიდან მეფე დაგვინიშნეო. დაუნიშნა მეფედ. აირჩია შაული, განთქმულია სიმღური. შაული წავიდა, ეძებდა თონოთ მამამისის ვირებ დაკარგულებ. ბოლო-ბოლოს რო ვერ იპოვნა, შემოვიდნენ ქალაქში, კითხულობენ, ვინ არის აქ წინასწარმეტყველიო გაიგენ. ვიღაცამ უთხრა წინასწარმეტყველია, რა შეგინდათ რო ეძებთო? შეგეკითხეთო გეტყვისო სად არის ვირებიო. ეფო ეხანა როე. აი აქ ცხოვრობსოე. შემოდიან შემუელთან. შემუელმა შაულს მოასცენა. შენო რატომ მოხვედი ჩემთანაო? ვირები კარგაო. შენ მწყემსი ხარო? იო. მამაჩემის ვირები დეკარგაო, მამაჩემსაო და მოვედიო. მამაჩემსაც დეეკარგა თავის მანიკიო, შემუელი ეუბნება. მაღლაურ მამას ჩვენ გამჩენ ღმერთს. მისი სამელეხოთ რო დანიშნოს მეფედ. უნდა რო დანიშნოს და შენ გიპოვნა იცოდეო. შენ მოგიყვანა აქ ვირებმა კი არა, გამჩენმა მოგიხერხა და მოგიყვანაო. შენ იქნები მეფე ისრაელზეო. ვირებიო რა უქნა მამაჩემ რო მამა შენმა უკვე იპოვნა ვირები არ იმჯავრო. ეს გამჩენიდან იყო ყველაფერიო, შენ რომ მეიყვანე ჩემთანაო. ამ და ამ დღეს იქნება შენი დანიშნვა და მართლაც დანიშნულ დღეს დაინიშნა შაული. ეძებს ქვეყანა პურვარილი გაშლილი, კორბანი დაიკლა. ვეშაულნეხ ბაელაქელინ ჭურჭელთან იყო დამალული და ბოლოს გამოჩნდა და დანიშნენ მეფედ. კარგია. პირველი ომი, რაც რომ ჩაიარა შაულმა, რომელი იყო? ამონის ნახაშ მელექ ამონ. გამოუცხადა ისრაელს ომი. ნახაში ერქვა. ზუარი წერავს. რაღაცა ზუარში მაქვს ნახული, მახსოვს, წაკითხული, ნასწავლი. ქონდა ხმალი, ქონდა ხმალი. ამას ქვია ამ ზუარში უძახიან ამას ხერებ ნახაშ მელექ ამონ. ესე იგი, ხმალი ქონდა რაღაცა დახატული იყო ხმალზე ნახაშები, უხსენებლები ნახაშები და ამიტომ დაერქვა სახელი ნახაში. ესე იგი, ნახაშივით მკბენი, გამარჯვებული, არაფრის მშიში არ ქონდა ტანში, სადაც გავიდოდა საუმრად, ყველას ამარცხებდა. მამაშ ნახაში. აია იმერეს. აი ამა ქეტო ივავ. და შაული გადის საუმრად. რა მოითხოვა? რატო გამოვიდა საუმრად ამ ნახაშმა, ყამონის მეფემ? შემოვთვალა საისრაელოს. არ ვიომებ თქვენთან ერთპირობით. მე მაქვს თქვენთან ისტორიული ანგარიშიო. სეფერ თორაში გიწერიათ ლოიაბო ყამონი უმოავი ბიკალადონაი. არ მიიღოთო ყამონიელი და მოაბიელიო გამჩენის კრებულშიო. მამეცითო ყველა თქვენი სეფერ თორეებიო. სადაც წერია ყამონი, არ მიიღოთო ი ყამონი უნდა ამოუჭრაო, ყაინებიო. ანი ცარიხ ლეოცი, ლენაკერ ყაინი. ეს თუ არაო და მე მაინც ჩაგიგდებთ ხელშიო. თქვენ სეფერ თორებს დავწვამო, თქვენ სახლებს გავანადგურებო. ყამონმა დეემუქრა საისრაელოს. შაულმა გაიყვანა ხალხი საომრად 330,000 კაცი. გავიდა თუ არა დიდი გამარჯვება. დაამარცხა და დააჩოქა ბოლომდე ყამონის სახელმწიფო იორდანია. ჩაიდენ ხელში მთლიანად. გაანადგურე მთელი სახელმწიფო იორდანია. მთელი მტერი სულ დააგდო ბოლომდე მიწამდე გაასწორა შაულმა. ამაზე მოდის ღმადენი ბაპტირი? და შემოელი ჩამად, მოდი გავაახლოთ ხელმძიმე, ესე იგი ხელმძიმის დანიშნვა. რა ჭირს გასაახლებელი ხელმძიმე დანიშნე აგერ ერთი თვის წინე დანიშნული კაცი, მეორე ჯერ გინდა რო დანიშნო და გააკეტო ტეკესი, მთელი ცერემონია რისთვის, თორე კი ვერ გავიგე. რა არის აქანა ლეხადე შამელუხა, მახიდოშ, შვილმა? გუშინ დაინიშნა, რა გინდა დღეს ვერ გავიგე. დანიშნულია. დიდი ცერემონი მიიღო ხალხმა, არ მიიღო ხალხმა, უყვარდათ, არ უყვარდათ. ამ გამარჯვების შემდეგ ყველამ შეიყვარა შაული, რა პრობლემა გაქვს, ვერ გავიგე. რა ნახა შემუელმა ისეთი რომ გაახლება ჭირდებოდა ამ ამბავს. კარგად მოისმინე? ა? მაგარი შეკითხვა. ახლა დავკვირდი რა ფერი ეხება ჩვენ ლიბრეტორას, რა ფერი ჯდება კუბლეთში პირდაპირ. ამის წინე წერია, როცა პირველად გამოაცხადეს შაული იქნება მეფეო, ხალხმა აწია კაცო თავის წარბები თვალები, ვინა გედახედენ და მაიოში ყენოზე. ვინ არის ესე? ეს რად გამოგვადგება ესე ვინ არის ესეო? ეს რად გამოგვადგება ესე ვინ არის ესე? აიგდენ და შაული ესმის ყურში. სიტყვა არ ამოუღია პირიდან. ესმის მისი დამცირება მეფე. დამცირება დაგდება, აგდება ლანძღვა. ბინიამინიდან არის ვიღაცა არისო, ვინ აგდია მაგენი ყველაზე პატარა ტომი არისო. იეუდადან ვერ აირჩიენო, რას არ ლაპარაკობდნენ? მერე მამამისზე კიშიო, კაცო, ახალი ამბავი კიდეო, ამის შვილიო, კიშის შვილიო. აი ვინც იცნობდა ახლა კიშ ხო იცი ოჯახიდან, ამიდან სამეზობლოდან ხალხი ხო გიცნობს კაცო ადამიან უცბად. აგირჩიენ შენე ქალაქის მერად ვინ არის, ვინ ესე? აქანა არ მოხდა აქანა ჩვენთან ბოდიში რო მეტი რა ნამდვილი ამბავი იყოს. ძმაო, გეუნები აგერ ესე იგი ერთი 25-28 წლის წინათ მოხდა ესე. არჩევნები და ხო იცი არჩევნებში რას აკეთებენ? სურათებ აფიშები რა, აფიშებ აკრამენ, ხო ასეა? აფიშები ამხელა ბებერტელეები, სახე, ბედნიერ პორტრეტი, ბედნიერი, დოლათიანი, კაი, ლურჯი და იკრება სახლებში, ბლოკებში ყველგან, სადაც გახვალ, ქუჩებში, բոլორცებში, ყველგან გაკრულია სახე და ერთი ხავია იყო ერთი მოხუცებული ქალი და ჩამოდის დილაზე. სახლიდან ჩამოდის ეზორბავში. მაკოლედისკენ მიდის, უნდა იყიდოს რაღაცა პატარა რძე რაღაცა და ბლოკში დაინახა ამ ქალმა, ამდენი არ ესმიდა ახლა რა იცოდა საწყარ 30 წლის ამბავ გიყვები, დაინახა სურათი და უყურებს ამ სურათს და ამას ეგონა მკვდარი მიცვალებული შენ მშვიდობა. დაიწყო ხავიამ რა. ვაი დედას. ჩვენი ბიჭო. ვერ გუზე რა ჩვენი ბიჭო. დედა. კი ვის? აი ამბავი მთელი უბანი აყარა დაბლაურობა. ბიჭო, გამოდის ქალები, კაცები დილის 7 საათი არის. ხავი ხო მშვიდობით ხარ ქალო, რა გემართა ქალო? მოუკვდა საწყალი. მოუკვდა ხავიაი ამას. რა არის ქალო, რა ხდება? შემოვიდა მთელი მეზობლობა. მეორე სართულიდან ეთერია ესენი ყველა ესიან რა ამბავია? რა მოკლა ეს საცოდავი? რა ბიჭი, რა ლამაზი, რა მშვენიერი ბიჭო, რა გენიოსი, რა ნასწავლი, რა დედ-მამისშვილი, რა მოსიარულე ბიჭო, რა მცოდნე, რას აქებს და აქებს და ვინ მოკვდა გოგო ქალო, ვინ მოკვდაო, ვინა აძახის მეორე იქანა ანიჩკა იყო ეგ ვინ მოკვდაო, რას ლაპარაკობ ქალო, რასი აი ესეო, ეს საწყალი ბაღანო. კი არ მოკვდაო, ქენესეთში გადისო, ქენეს არჩევნები არისო და სად გადისო? ქენესეთშიო. რა უნდა მაგას ქენესეთშიო და არჩევნები დეპუტატად გადისო, ფლეგე ტაბუდაო ესო. რაო? ე ოროსანიო, ე არა კაციო, ე არაფრის მცოდნეო, ესეო, ე პლახაკი, მან ვინა? თუ აქამდე მომაღლებული იყო, ასეთი ნასწავლი, ასეთი ბიჭი, ასეთი მცოდნე დოცენტი, გაონი, ვინ არა, ლამაზი მშვენიერი, მა ხინჯიო, უაიო, დაღუპულა ისრაელიო. ესე იგი, რა ყოფილა ბიჭო ხალხი გაიგე? რა ყოფილა ხალხი? ესე იგი, მკვდარ და მიცვალებულ ფეხზე უდგებიან, არ გეწყინავს. საწყალი ხავრეფერი. სიცოცხლე შამდენია გავლილი. შენ რა ვიცი, შენ რა ვიცი, შენ რა ვიცი. მახსოვს თავის ჩანთით რო იარებოდა საწყალი, კუდრებზე იმაზე შემოვიდოდა ჩემთან შვილო იაყობი,. ოთახშიო ჩემთან, ჩემ ლოცვაში, საროჩქას გამოვიცვლიო, დაწუნწლული თავის სწორებით ყველაფრით, მაშინა მას არ ყავდა. ტაქსი მას არ ყავდა. ხელით ფეხით იარებოდა, ტანჯვული, ასე მამაჩემი საწყალი. ასე ცალფეხით, ხო იცი რომ მამაჩემის წინ კოჭლეს. რა ქვი გავლინებ ხალხ? რამდენი იესურიმი? სად იყო რამე გეკითხებით კაცო? სად იყო რამე? ბარუხაშე, ასე მოგვიყვანა აბრამებმა ჩვენე. ხალხი და რა ხალხის ხელში, არ გიწმინოთ. ცოტა მძიმე ხალხიც ვართ. მკვდრებ პატივს ცემენ. დღეს ყველაფერს მოგემღავრებენ. სიცოცხლეში რაფერი, ჩემი ყური თუ არ მაქვს, უზენ რამოდენჯერ, განა, თავი ჯამაათში თუ გინდა, შენ რამდენი შეეხენა, მართალია თუ არა ძმაო? ეს არის ისტორია. ამიტომ გეუნებით, მოიფერეთ, ვინც გყავს ეს შეინახეთ. დღეს მაინც ვინც გყავს ეს შეინახეთ. დრო დადგება არც მე ვიქნები, რა ვქნათ. ეს არის ცხოვრება. ცხოვრება არის. 180 წლამდე გვაცოცხლოს გამრჩება და ვინც იცოცხლებს დარჩება. ყველას აქვს თავის დრო, ხო? მეფერეთ ერთმანეთს, ჩაიხუტეთ ერთმანეთი, კაი მოასმინეთ ერთმანეთს. შაულ ასე უნებიან. რამდენი წლის იყო რო დახემცინდა საწყალი? შაულ მელეხი. 59 წლის ასაკში. რამდენი წლის იყო შემუელი, როცა შაული მიიღო მეფედ? შემუელი აი ბენ ქამა, ბენხამინში. 50 წლის იყო შემუელი. რამდენი წლის იყო რო აბრძანდა შემუელი 2 წლის შემდეგ? ესე იგი 52 წლის ასაკში აბრძანდა შემუელი. შაულმაც დიდი ბევრი ყანი არ იცოცხლა საწყალმა. რას ასმენენ რო დანიშნენ მეფედ? ყურში. მიზე. ვინ არის ესე ბიჭო? ვინ არის ესე ბიჭო? ეს ბიჭი ჩვენეო? ვინ აგდი რა სიტყვები, რა წერია მიდრაშებში წაიკითხა. მოისმინა მისი ყურით? ხლა თუ მე ვიცი, შენ იცი, ბავშვებმა იციან, რომ ისრაელ ეწერა პირველი მეფე უნდა ყოფილიყო ბინიამინიდან, შემდეგი მეფე უნდა მოსულიყო იეუდადან. ხო ესე? ხო ვიცით ეს, ყველა ვიცით ეს. რა გინდა? ბევრი რო არ იმასკნა, ბევრი შორ არ წავიდეთ. რაფერი დაიძახა ბილყამა რო დალოცა საისრაელო თავის სიტყვებში. ხო არ გემარაში? მაგეო ყველაფერს რასაც ამბობდაო, სინამდვილე წყევლა უნდაო და გამჩნევ შეუცვალად კურთხებათაო. და რო წინასწარ მეტყვა შაულზე რა თქვა რა დაწერა. იზალმა იმ მიდალიავ ვეზარყო ბემაიმ რაბიმ ვეიარომ მეაგაგ მალქო ვეთინასე მალხუთო. რას ამბობს? დაგვიլ სიტყვები. ახლა გავაბილუშებ მთლიანად, არ არის დრო. ვეიარომ მეაგაგ მალქო მისი პირველი მეფე ისრაელისაო მოშორდება საისრაელოს მოიშორიებს გამჩენი აგაგის დარჩენის ცოდითაო. რო დატეებსო აგაგსაო ცოცხალსაო. ყამალექზე რო გავასაუბრათაო, რო არ მოსვავს ყამალექსაო, ამ ამბავზე გადაყვება შაულიო. გამჩენო, ამას ეუნება გამჩენ ბილყამი. ვიარომ აღარ მიცე მეფე ისრაელისაო, დამთავრდე, მანქანა დამთავრდესო, შელო იე მელეხ ბე ისრაელ. გააგრძელა გამჩენმა. შენ ამ ნახევარ ამბობო? მე გავაგრძელებ მეორე ნახევარსაო. ვეთინასე მალხუთო, შელ დავით, მომაღლდესო ხელმწიფობაო დავითისაო. თუ ერთი წავა, მეორე ინიშნებაო. ესე იგი, რომ უნდა აბრძანებულიყო შაული, ეს ბილყამაც წინასწარმეტყლა. მუშე რაბინუმ არ დაწერა თორაში, პარაშატ ემორში. მიდრაში ბრძანებს, რო დაინახა მუშე რაბენუმ პირველი მეფე ისრაელისაო, შაული. რაფერ მოკვდა? ყამალეკმა მოკლა, ყამალეკმა კაცმა. ყამალეკი, როცა ომში გავიდა, დავარდა, დეცა ცოცხალი იყო კიდე, არ მომკვდარა შაული, ყამალეკმა კაცმა გამოიარა და შაულმა თხოვა მამკალიო. აიღო ხმალი და მოკლა შაული. ესე რო დაინახა მუშე რაბენუ გამჩენეუნება, მელეხ რიშონ ბე ისრაელ. პირველი მეფე უნდა ომში უნდა მოკვდესო? ყამალეკის ხელით უნდა მოკვდესო? რა პასუხი გაცა გამჩენმა? ემორ ელ ქოანიმ ბენე აარონ. რადგანაც ნოვ ირა ქოანიმი დახოცაო, ეცოდოს დევსო, იქ ქოანიმების დახოცვისაო და სისხლიო, სისხლით მოკალი შენც მოკვდები იცოდეო. ეპატია ამით ესოდო ბრაგიო. ესე იგი, მაშასადამე რას ვსწავლობთ აქედან? თურმე შაულ ეწერა სიკვდილი. უკვე იცოდა მუშე რაბენუმ დაწერა თორაში. აგერ აგაგზე წინასწარმეტყველა ბალაკმაც, ბილყამა პარაშატ ბალაკში. მაშასადამე თუ ამათ მაიცოდნენ მუშე მიცის, აგერ ბილყამა იწინასწარმეტყველა და ჩვენ ვიცით ედინბრე თორა,. შაულმა არ იცოდა რომ უნდა მაგ დავარდნილიყო, რო დრო დადგებოდა და მოკვდებოდა რაღაცა ომში. მე რო იცოდა. შემუელმა არ იცოდა? იცოდა. რა თქვა შემუელმა? ხლამან ყურით რომ მოისმინა მისი აგდებაო. მაინც გადაყლაპა და სიტყვა რა მოუღიაო. გამჩენო ჩაუთვალე სიკვდილად ესეო. აგვიდი ეს მოსმენა, ეს აგდება, სისხლის დაქცევა მისი. ჩაუთვალე სიკვდილად და ნუ გამოკლავ შაულსაო. გავაახლებ ამის ხელწიფობასაო. მეორეჯერ მიშნა მეფედ ახალი ბედით, ახალი მაზალით შეიძლება შერჩეს მის კარსაო. აი იგე რატო არის აქანა? შემუელი ჯამაათ ეუბნება, მოდი და გავაახლოთ ხელწიფობა შაულისაო. ტყუილად არაფერი არ არის. მე ბაპტიზმზე ბევრი მაქვს, მერე მე ხლა ვერ ვასწრებ, გაიგე? ამიტომ ცოტა პარაშა უნდა გავაგრძელო და მე ის მინდა რო გითხრათ ჯამაათს, რომ აქედან ვისწავლეთ. ყურით მამსმენი თავის აგდების, ცილის წამების და გადამყლაპელი ნერწყვის. მამთბენის უნარი მოგებული დარჩება, იცოდეთ. ამ ხალხზე წერია, მაშ ახე რომ მობრძანდება, როგორც მზე გააშუქებს იმ დღეებში, რომელიც მზეც იქნება 353ჯერმეტი მაგარი, შუქით, სითბოთი კი არა, გადარუჟვით კი არა, შუქით, ბროლი შუქი იქნება ძალიან მაგარი, ასე გააშუქებს ასეთი ადამიანები იმ ყველა სახე გაუშუქებს და ყველა იტყუჯ რატო არის ეს ადამიანები ასე გაშუქებული და ამათმაო თავიანთი ცილის წამება მოისმინენ და სიტყვა რა მოუღიათო. ვევავავ კეცეთ აშემეშ ბიგვრათო. სამი კაცი იქნება კიდე იმ ყოლამ, რომლებიც ხელმწიფის თაჯით, ქეთერით, გვირგვილით იარებიან მაშიახის გარეშე, მაშიახი იქნება თავის ქეთერით სამი კაცი კაცობრიობიდან ამორჩეული, რომლებ იმასაც თაჯი ექნებათ მეფის. ყველაზე არ ვიტყვი, ერთ ვიტყვი მაინც, იონათანი შაულის არის მათ შორის. რატო და შენ ამ ყოლამზე დათმე შენი დიდი კაცობა. გეკუთვნოდა და სხვას მიეცი, მაგრამ გულით. მე ვარ ამის მოწმეო გამჩენი ბრძანებს. შენ გულით გაეცი. ესე მოხდა ბენე ბეთერასთანაც კიდე. გემარაში ხო არის? ასე ფსახიმში 76%-ზე. მოკლედ სამი არიან. ესენი ვინც რომ დათმენ ამ ქვეყნათ უფროსობა, დიდი კაცობა, იმ ქვეყნათ მეფეების გვირგვინი დაედებათ ქეთერი თავზე. თქვენ ხართ ამ ყოლამაზე დამთმობი, იმ ყოლამს მაშიახის ირგვლივ გვერდში ასე, ა? ჩამოვიდიან ეს სამი ვაჟკაცები და ქეთერა როშ. ესე რო ფაშურდა, ა? ესე იგი არსებობს რაღაცა, ვინც რომ ამ ყოლამზე მოითმენს, რაღაცა იქანა გამჩენი არავის არ უკარგავს არაფერი. ხლა ვაგრძელებ და ამას გეტყვით კიდევ. მოშე რაბენუ მოისმინა ვაიპოლ ყალფანა. მოშე რაბენუ სახეზე ნეფილა იყო. არიან ამბობენ ფშატით ვაიპოლ პოლზე დავარდა დეცა მოშეო. გემარამ დაადგინა მასღე თაანითში მე 14 ბურთელზე უნდა იყოს. ენოფლიმ ალფენე ემელა მარტო ის ადამიან აქ იმ ადამიანს აქვს უფლება დეცეს ლოცვის დროს პირზე და გამჩენ თხოვოს დაცემით. თაყვანით პოლზე დაცემით. თუ იმედი აქვს რომ მისი თხოვნა შესრულდება, როგორც იეშუა ბინ ნუნი დეეცა და შეუსრულა გამჩენმა. აქანა მოშე რომ პოლზე დეცა გამჩენთან ლოცვილობს. ისეთი წირის წამება დააბრალენ მოშეს. გემარა მასღე სანედრინში. მელამედ შეხაშდუბო მეშეთიშ ზე დებარიმ რა არ უთხრენ, რა არ მოასმინენ მის ყურებს. ვაი პოლ მოშე ყალფანავ დეცა დემხო მოშემ სახე და პირზე. რატომ დეცა მოშემ კიდევ? ამდენი ცოდობრალია გაკეთებული საისრაელოს და არსად არ გვინახია რომ მოშე ეცემა და პოლზე. გაშხვერთით, გაწოლით პოლზე ხელების და ფეხების გაშლით ლოცვა. იმიტომ ეს არის უკვე მეოთხე ცოდვა მაგათი. პირველ ჯერ შეცოდნენ ბეკივროთათააბა, მეორეჯერ შეცოდნენ ბა მithონენინ, როცა მოითხოვენ მეთონენინ, ხო თქვით ესე. მერე შეცოდნენ მერაგელინ, აგერ მეოთხე ჯერ არის უკვე კორახის ამბავი ბიჭო, ზედზედ მოდის ყველაფერი. და უკვე რაღა უნდა უთხრას გამჩენ. რამდენჯერ უნდა თხოვოს გამჩენ. და უკვე აღარ აქვს, პასუხები აღარ აქვს უკვე, სიტყვები მარაგი გებელია. ამდენი ამბავის შემდეგ. დავარდა პოლზე და აღარ ლაპარაკობს. სიდუმით, გაჩუმებით, გულში ჩხჩობით, ასე გულით ლოცვილობს გამჩენთან. წამოდგა და ელაპარაკება კორახ და მის პარტიას სამნაირად. ლილა გათენდება და ჩვენ გავიგებთო. თუ ლევის პარტია, ლევის შევეტი არის ტომი არჩეული გამჩენიდან და თუ არ არის ლევი არჩეულიო, ვინ არის არჩეულიო? და თუ ლევიო, ვინ არის ქოენად არჩეული გამჩენიდანაო? ეს ყველაფერი გაირკვევა, დილა რო გათენდებაო. შენ კორახო, ან მე მოშე, ვინა ვართ მართალი ხვალ დილას გავიგებთო. ომერმა არამ შიფ. ხიდუში ალბასაგად ხულინ არის ბოლოში იქანა აგადოთები რაღაცა ფირუშები ლამაზი, ძალიან ლამაზი ფირუშები. და იქ წერავს რომ რატო დილაზე გადაიტანა მოშემაო და მანა რო ჩამოდიოდა მანა აცხადებდა ვინ იყო ქაშერი და ვინ იყო ტარეფა. ქაშერ ადამიანებს სახლთან მოდიოდა მანა, გამზადებული საჭმელი. თუ არ იყო ღირსი, უნდა ეწოციალა, უნდა გასულიყო შორ. მოკერვეიო და დილას გათენდება დილაო და მანა თუ ჩამოგივა სახლთანაო, გაიგე რომ ქაშერი ყოფილხარ შენეო. მე თუ ჩამამივა მე ვყოფილვარ ქაშერიო. მე თუ არ ჩამამივა შენ ჩამოგივაო, შენ ახარ ამორჩეულიო. მე ჩამომივიდა შენ არაო, მე ვყოფილვარ ამორჩეული გამჩენიდანაო. ყველაფერი გავიგებთ ხვალ დილასაო. რაში გინდა ამდენი ამბავიო? შენ რა ბენუ ბევრი ამა თხოვა, წავიდა ელაპარაკა, დათან დაბირამ გაუგზანა. მოდითო, მოდი ვილაპარაკოთო. მოდით. ეუბნებიან დათანი და აბირამი მოშეს. არა, ლონაალე, არა მოვალ ჩემთანაო. შენ თუ გინდა რაღაცა დაფქიდე მოქცეო და მოგვამაღლო ჩვენეო, ჩვენ არა ვართო მაგის ხალხიო. რო ჩვენ გაყო ახლა დაგვსისქო, ჩვენთან დაიწყო ლაპარაკები და გამოგვყო ამ პარტიადანაო. რაფერ მაგონდება დღევანდელი ამბავი, პოლიტიკური ამბავი ისრაელში, რა ამბავი ხდება? ზუსტად პარაშატ კორახ, ემეთ პარაშატ კორახ, დათანი აბირამები, ზუსტად ყველაფერი ბრუნდება ზუსტად. მოშე ამღელა კაცი, მან იგი წამყვანი ველადი გამჩენდა, მაგრამ აუტყდნენ და რა ამბავი მიდის? აბა ლონაღალე, არა. ჩვენი პარტია გვაქვს გახსნილიო. ცალკე გავდივართო. დათანი და აი ჩვენი ბრატი. თან ეუბნებიან აყენე ანაში მაემთენაკერ ლონაღალე თვალებიც რო დაგვითხარო იცოდეო მაინც არა ვართ ჩვენ მამსვლელები შენთანაო შენ ტაფკიძე რასაც მოგვცე მაინც არ დავინიშნებითო. რა გინდაო შენეო რაო? შოხადი მოგვცე ჩვენეო. დამგვაძლევო თანამდებობა გინდა მოგვცე შემოგვთავაზო. გემევეყოთ კორახ და მის პარტიასაო? გინდა რომ შეგვიყიდო ტაფკიდებითაო? ზად არ უცეო? ამიტომ გვიძახი ჩვენეო? ხო იციო, შენ არა გაქვს ნათქვამი ჩვენთისო? ქია შოხადი ეყავერ ყენე ხახამინ? ქთამის ამღებიო დაბომავდება თვალებითაო. შენ გინდა რომ დაგვაბმაო ჩვენეო? აყენე ანა შიმაემთენა კერ? ათა როცელენა კერ ლანუ ყენაი იმა შოხაჩელ ხაო? ლონაღალე. მეორე პირუში. მაგენი თვალში ვერ იხედებოდნენ კარგად. მიცემდნენ რომ გამოვიდნენ. თორა რომ მიიღენ მათთან თორაზე, ვინც რომ იყო ამარტყობი ყველა მოარჩინა გამჩენმა. ასე რამს რან, რაბენულისიმი. გემარაზე. ხლა ესენი ეუბნებიან მოშეს უთვლიან. ჩვენეო რომც დავბრუნდეთო ხელახლათო ჩვენ ავადმყოფობაზეო, პირველ ავადმყოფობაზეო თვალებიც რო დაგვიმავდესო. რო ვერც ვნახოთ ბოლომდეო, ლოკმო შეინუ ხალა შეარეია. ელა ლეგამრე თენა კერ ყენაინ. აფილუ თოცი ყენაიმო დაგვიბრუნდესო ჩვენი ძველი ავადმყოფობაო. რაც გვქონდა ჩვენეო, მაინც არ მოვდივარ ჩემთანაო. რამხელას მიძულვარე აქ კითხები. კაცის მიძულვარე. ნახეთო რახევის პიროში, რახევის პიროში აქანა შევკოტებ. რა ნახა მოშემ აქანა, ვაიხარლე მოშემეო. მოშეს ძალიან უი, ვაიხარლე მოშემეო. რის სხვა მოვიდა მოშეს მაგრად. რა მოხდა ამნაირიო და დაინახა სინათხინანი. სიმძულვარეთ იყვნენ გაჟღლეტილები მოშეზე. მამაშ ქემოაიო, რა კლუბივი, რა კლუბივი. אחד לאחד, לא יאומן כי יסופר, לא יאומן. პარაშატ კორახში მოდის კორახი ეგ კარახათი და მოდიან და აკეთებენ კორხას ისრაელ, ჰა? ეს არის ჩემო ძმაო პარაშა. გაიგე? ზუსტად გეუბნება პარაშა. ვაიხარ ლემოშე მეოდ ვაიომერ ელ ადონაი ალ თეფენ ელ მინხათამ. მაგათ მოტანილი აქვე დღევანდელი კორბანთა მიდიო თავიანთი კაბეიკებია ჩაღლილნი შიგნითაო. ყველას კორბანს რომ იღებ ამათი კორბანი ცოდე არ მიღო მეგთხოვო. ლო ჰამორ ეხად მეჰემ ნასათი ვირი მათგანისა ერთისა მათგან არა მიღიაო არ მიხმარია არასოდესო. არც მისია ვებია არავისთვის მათთვისო. ქლუმ ლო სიტი რა. მაგრამ მაინც მედებიან ბავშვობიდან ჩემს სიკვდილ ეძებენ დათანი და აბირამიო. ვაიომერ მოშე ლკორახ ათა ვეხოლ ყადათ ეხა შენეო და შენი ხალხიო გაამზადეთ თქვენი ტაფებიო კეტორეთითაო. ხვალე მობრძანდითო ასეთი ქოენ გადოლები მყავხართო შემოდით გამჩენის წინაშეო. და თუ თქვენ ახართ ქოენებისთვის გამზადებულიო მიგიღებსენ გამჩენიო. მაშინ სუღერანი ესენი ამ ამბავში რომ არიან მიდის სპორი ლაპარაკები წამოდგა მოშემ მე დათან და აბირამ დაუძახენ მაგათ მათ ჩემთან არ მოვიდნენ ალახ აბრძანებსო ენ მაჰაზიკინ ბემაჰლოკეთ წავალ მე მაინც დავიდაბლებ ჩემ თავსაო. მოდის მოშე ვაიელეხ ელ დათან ვააბირამ ჩამოვიდა დათან და აბირამთან გამოყვენ მოშე საწმერთ ისრაელისა. ვაიდაბერ ელაყედა ლემორ მოშე მეუნება ჯამაათ წამნაირად გაშორდით იმის კარვებისა კაცებისა რაშაყებისა ამეებისა. ნუ მეკიდებით მათ. ნუ მოკიდავთ ხელს შინა ყოველსა რაც რომ მათი. არც მოისპოთ თქვენ შინა ყოველ ცოდობრალსა მათსა. სულ ყველანი გაშორდა იმის კარვისა კორახ დათან და აბირამისა და დათანი და აბირამი გამოდიან დაყუდებულები არიან შემოსავალსა კარვების მათისა, მათი ცოლები, მათი შვილები, შვილიშვილები გარშემო მათსა. ეუნება მოშე დაიძახებს ამნაირად. ამით იცნობ ყველანი, რომ მართლა უფალმა გამამგზანა მე. თანა საქმა რაც საუბრებს ამეებს რაც გავაკეთე და არა ჩემი გულითა. მე დავინიშნე გამჩენიდან არონი ჩემი ძმა უფლიდან, ლევიმები სულ ყველანი გამჩენიდან. თუ დაინიშნა ელიცაფანი გამჩენიდან, ნუ მიმენი ჩემთან არა. თუნ სიკვდილითა ყოველ ადამიანითა მოკვდებიან ესე როგორც ყველა ადამიანი კვდება თავისა წოლზე. და თუ მოკითხვა ყველა ადამიანისა, მოეკითხებათ მათ, როგორც ამან ტყობს მოაკითხა მენ. მე ვაკრი მხოლე, სანამ იდის ადამიანი, ავანტყოფობს, ხალხი მოდის, ხედავს, პატრონობს, ელაპარაკება, ამწყნარებს. ჩანსი არ აქვს ამ ხალხსაო. არც როგორც ადამიანი კვდება, ჩვეულებრივი ადამიანი, და არც როგორც რომ მოაკითხავენ ავანტყოფსაო, ესეც არ ეღირსებათ. თუ ეს მოხდება და ჩავარდებიან საწოლში და იავანტყოფობენ, მაშინ გამჩენიდან არ ყოფილვარ გამოგზანილიო. და თუნც გააჩენს გამჩენი, ხო ამბობთ თქვენეო, რომ არ გწამთ რომ გამჩენმა დამავალა მიცვა ციცით, მიცვა მეზუზა. არ გწამთ რომ თორა რაც მოგეცით, დავალება დავედრება გამჩენიდანა. არ გწამთ რომ ღმერთმა გააჩინა ეს ქვეყანა. თუ გონიათ რომ ყველაფერი გამოგონილია ჩემდანაო? ხალა დაგიმტკიცებთ. ვინც რომ გააჩინა ბერეშიტიო, იმას ვთხოვ. ეხლა გააჩინოს გაუჩენელი, რაც აქამდე არ უნახია კაცობრიობას. გაჩნდეს გაჩენილი, გახსნას მიწამ პირიმისი და ჩაყლაპოს თქვენ და რაც რომ თქვენი ჩახვალ ჯოჯოხეთში ცოცხლად, მაშინ გაიგოს ყველა ხორციელმა ცოცხალმა, რომ ამ ადამიანებმა. გამჩენი ღმერთ შეეხენ და აიგდენ ის. სიტყვა არ დაუმთავრებია მოშეს. რას წერავს თორა? ვათიბაკა ყაჰადამა აშერ ტახტენ გაიპო იგი მიწა რომელიც რომ იყო მათ ქვეშ. გახსნა მიწამ პირი მისი და ჩაყლაპა ისინი და ოჯახები მათი და იგი ყოველი იგი ადამიანი რაც რომ გაჩნდა კორახსა და იგი ქონება მათი და ჩავიდნენ ისინი და ყოველი რაც რომ მათი ცოცხლად ჯოჯოხეთში დაიბურა მათზე მიწა და დაიკარგენ იმის კრებულისაგან მთელი ისრაელი, ვინც უყურებს ამ ამბავს, ყველა გარბის, რომ სული შეირჩინოს. რა მოხდა აქანა? ხალხ გონია? ესე აი არ რეიდათ ადამა? ჰა? მიწის ძრება იყო? არა. რა წერია დაუგნიდეთ ახენა. ორ რაღაცა წერია. ჯერ წერია ვათიბაკა ადამა. ადამა წერია, ადამა. ადამა. ადამა არის სილა. მიწა. მერე წერია და გახსნა დედამიწამ პირი მისი. ორი რაღაცა მოხდა. მალბიმი. ნახეთ შიგნით მალბიმი სადაც გინდათ. პირველი ასე. დედამიწაზე, დედამიწა არის შიგნითური. ოთო ბასის. ოთო ქადურ სიმგვრალე, დამგვრალებული მსოფლიო. რომელიც არის ხომერკაშუახ, მაგარი მასალა. მაგაზეა ზემოდან სხვადასხვანაირი მიწები, შვიდნაირი მიწები დაყრილი. ეშ ადომ, ხუმ, ლავან, ამონ სუგი, წყლებიც არის, ბევრ რაღაცა გაზი, წყალი, ქვეყანა ამბავი, სანამ იხვალ მიწამდე, ესე იგი დედამიწამდე ბოლოს ქადურამდე, სანამ იხვალ ბოლო წერტილამდე, სადაც რომ უნდა შეხვიდე და უნსკული მოდის იქანა, შამათეო. მანამდე არის გასავლელი დიდი მეტრაჟი. რა ქნა გამჩენმა? რო გინახია ასე, ა? გადაშალა გამჩენმა, გადაშალა. მიწამ გადაშალა პირი. ვათიფთახ, გაიხსნა. ვათიბაკა, გაიხსნა. ბეკიღა, ქემო ბეკიღა თაია. შემაი წყლები განახევრდნენ. ასე განახევრდა და გაიშალა, როგორც წიგნი იშლება, ასე გაიშალა დედამიწა. ჯერ ერთი დაუგნიდეთ კარგად. მერე მიწამ გახსნა პირი შიგნითურმა მიწამ. იმ ბოლო წერტილმა, ამაკო მაკა შუახ შენ არც. იმან გახსნა მისი პირი. ქარა მაგ რაღაცას გეტყვით. იცოდეთ, რომელ ადგილზეც ებელი მოკლა კაინმა და მისი სისხლი ჩაიბარა მიწამ, იმ ადგილიდან მოიყვანა გამჩენმა მიწის პირი. და როცა გაიხსნა უდაბნოში ეს პირი და გადაიშალა, იმ ადგილზე ზუსტად, სადაც ჩაიბარა მიწამ ებელის სისხლი, ჩაიბარა გამჩენმა კორახი. კორახი იყო გილგული, იცოდეთ კაინის. ეს დიდი სეკრეტია. სოლ ანი რო ნიხრასაშა ვარშევალა მაშინ თერ ამბავში. კაინმა მაშინ ებელი მოკლა და მიწამ მიიღო მისი სისხლი, აგერ ებელმა, რომელიც გილგულია მოშე, კორახი დაუბრუნა, გამჩენიდან იყო ეს ამბავი, ყველაფერი გადაწყვეტილი და დაიბრუნა მიწამ თავისი. ზე არაგ, ზე ნერაგ, ზე კენეგედ ზე. ერთი მართებით ერთსა. ეს არის ახანა? შივათაიმ იუკამ კაინ, მასე იუკამ იუდ კუფ მემ. მიზე ითრო კორახ მიცრი. მიცრიელი რომ მოკლა, მიცრიელი. რომ მოკლა მოშე რაბენუმ ეგვიპტეში, იმის სიკვდილი და დაბადება იცოდეთ კორახის ერთად მოხდა. ეს მოკვდა, ნეშამა ჩავიდა კორახში. შეკიდურეცე. მიცადა ნეფე ითრო. არ შევალ ახლა ეს სეკრეტში, დიდ სეკრეტი აქანა. მოკლედ, ეს ხდება აქანა და მიწამ ზრდება დაუწყო, ზრდება. რაც გააჩნდა კორახ თავის ყველაფერი, რო გინახია პილსოსივით. ზიდავდა ყველაფერს და ჩაიყლაპა ყველაფერი მიწაში. რატომ ამნაირად მოკლა გამჩენმა, ეხლა პასუხი მოგეცით. კაინი, ებელი, აგერ მოშე კორახი. ერთი პასუხი. მეორე. მოშე რაბენუს რა დააბრალეს არა? მადუათ ითნასეო. რატო დიდგულობო? ჯამაათზეო. მოშეზე მოწმობს თორა ვეაიშ მოშე ყანა ვააშერ ალფენე ადამა დედამიწაზე არ არსებობს მეტი თავდაბალი რაც მოშე იყო. ესე იგი რას თხოვილობენ ესენი? რატო ხართო ამპარტავანებიო დიდგულებიო? მოშე დიდგული? მოშე და დიდგულობა ბიჭო. მაგრამ რა უნდოდა ამათ? მიწაზე რო იდგა მოშეს არ უნდოდათ. უნდოდათ დამარხული იყო ყოფილიყო მიწაში. ლამათ არ არის რატო დგახარ, რატო იარები, რატო ცოცხლობ? ამაზე მიდიოდათ გული. თქვენ გინდათ მოშე მიწაში? თქვენ ჩახვართ მიწაში. ეს მოხდა. მაინც ფასად დაუჯდა მოშე რაბენუს რო იცოდეთ. ამ ამბავ გადაყვა კორახი და მისი ოჯახი, ხო ასეა? 250 კაცი ვინც რომ მოიტანა ტაფები, ყველა გადაყვა. დათანი და აბირამი მოკლა გამჩენმა. ხო ასეა? რო გააკეთოთ ანგარიში 250 კაცი დათანი აბირამი რამდენია სულ? 252. მოშე რაბენუ გადაცვალების წინეთ რო თხოვს გამჩენ, მაცოცხლე გამჩენო. კიდე ერთი კაციო ამ ყველამზე იქნება თუ არაო, გამჩენ აპასუხას ბევრი ეხლა არ შევალ გრძელი დარაჯებია, მე მარტო გაკვირით ვამბობ, იმიტომ აქანა ბევრი რაბებიც ისმენენ ნამდვილად და ხიდვი გაძლევთ. გამჩენ ასეულება მოშეს მათ შორის ერთ მიზეზს გეტყვიო, რატო არ უნდა გაცოცხლო მეტიო. თუ მე უნდა შეგიწყალო შენეო, რატო არ შეიწყალე ხალხიო? 250 კაცი დათანი და აბირამიო, რო გაუშვი ქაფრათაო. 252 კაცი გაუშვიო, დაიწვენო? რაბლახ გემატრია, რამდენი გამოდის? 252. გაიხსენე ამბავიო. და ამიტომაც გეყოფაო მოშეო და დავუკვირდით, ესე მოშეს ესეც ფასად დაუჯდა. ისინი წავიდნენ, ონ ბენ ფერეთი გადარჩა. რატო გადარჩა? ცოლმა გადაარჩინა. ცოლი ეუბნება ონ ბენ ფერეთ. შენეო, რა გენაღმებაო, არონი იქნება ქოენი თუ სხვა იქნება ქოენიო. არონია ქოენი, შენე მაინცა უბრალო ლევი ხარო, უბრალო ჯამაათის წევრი ხარო, დაუშვა დაგინიშნენო, უბრალო კაცი დარჩევიო. ან ლევი, ან მოსამსახურედ ბეხორი თუ რაღაცა, მაინც დარჩევ პატარა რანგი. კორახი თუ იქნება, მაინც უბრალო კაცი დარჩევ. შენთვი რა მნიშვნელობა აქვს? ეს არის მისაღიო. რას ეკვეტებიო? რა ვქნაო, ფიცი მივეციო, სიტყვა მივეციო. მოდიო დავლიოდო სახლშიო ცოლი ეუბნება, დაალევინა ღვინო, დაათრო კარგად, დააძინა ბედნიერად. რომ მოაკითხენ ამათმა წასაყვანად, ე ბიჭო, საქმეზე მივიდივარ თუ საქმეს არჩევენ, აღარ საქმეს არჩევენ. ამ ქალმა გაზეზა თმები, დაჯდა, არა ცანუაყათ. გაზეზილი თმებით. შემოდიან დაინახენ ე ქალი, რა არის ქალბატონო, რა ხდება? ოჯახური ცხოვრება გვაქვს, ბოდიშიო და წაბძანდი მშვიდობითაო და გაიშორა ესენი და გაშორდნენ და ასე გადაარჩინა ქმარი ამან. ვინ გადარჩა კიდე? კორახის შვილებიც. უბნე კორახ ლომეთუ. კორახის შვილი არ მოკვდა რატო? მიდრაში მძანერს რომ მოდიოდა მოშე რაბენუ კორახთან სალაპარაკოდ, ხო ჩხუბობდა მამა და კორახი ხო ქონდათ დევა, შეტაკება. რადგანაც ჩვენი რაბი ბრძანდებაო, ჩვენი მასწავლებელი ფეხზე უდგებოდნენ მოშეს. კორახი ეუბნებოდა დაჯექით, არა უდგეთო. ჩვენი რაბი ბრძანდებაო. უდგებოდნენ მაინც ფეხზე. თქვენი აუდექით რაბის მოშეს ფეხზეო? გეპატიათო და ამითი ცოცხალი დატევა გამჩენმა. რო იყლაპებოდნენ, თეშუბა რო იფიქრენ, ჩქარა, ვაი რა გავაკეთეთო ამ ხელ ადამიანს შევეხეთო, ცოცხალი დატევა გამჩენმა. უბნე კორახ ლომეთო. მაგრამ რაბები ბრძანებენ, უბნე კორახ ლომეთო, არა მარტო რომ მართლა ფიზიკურად არ მომკვდარან, ეს მართალია. მაგრამ აქანაც ვისწავლ ამ სიტყვებიდანაც რაღაცას ვსწავლობთო. კორახის შვილები, ამპარტავნები, დიდგულები, რომლებიც რომ სულ არიან, გონიათ რომ მეტი ეკუთვნისე, მათია ყველაფერი, მაგენი თუ არა, მსოფლიო აღარ იქნება. ასეთები ჯერ კიდევ და კიდევ ყოველ თაობაში უბნე კორახ ლომეთო. ყოველ თაობაში არიან და თხოვოთ გამჩენ ღმერთს, რომ აკადოშ ბარუხუმ საისრაელოს სიკეთე მოგვცეს, ამენ. დღეს ძალიან ცუდ ღეში ვართ. მართლა ვამბობ, გულის ტკივილით ვამბობ ამას. გული მტკივა მაგრად, მეტი რო არ მოხდება. ბემეთ. ძალიან შეწუხებულიც ვარ. მე პირადად შეწუხებული ვარ ძალიან ჩემ გულში, ვფიქრობ. მაგრამ რა შემიძლია? ჩემი სიტყვა არ ჭრის, ვის ვუთხრა? ჩემ ჯამაათს მაინც ვეუბნები აგერ. დიდი ცოდობრალი ტრიალობს დღეს. დიდი ცოდო ტრიალობს ამ არჩევნებთან დაკავშირებით, რაც ისრაელში ხდება. დიდი უბედურობა ხდება ამ ახალი მემშალით, რომელიც დგება, აგერ გეუბნებით. მე უკვე ამას ვამბობ, რაც მირონში მოხდა. ეს იყო პირველი სიგნალი წითელი. მირონში 45 კაცი დაიღუპა. მერე იერუშალაიმში სალოცავში რაც მოხდა. კიდევ დავუკვირდით, იქანაც დამხობა, იქანაც დაცემა კიბეების. აშენებული კიბეების, აგერ კიდე ამ კვირაში იერუშალაიმში, ბალიცაში, რომ სტაიანკაზე ჩავარდა სტაიანკას მშენებლობა და მაშინები და რაღაცა მოხდა იქ და თუ ნიუჟელი თვალებს ვერ ვხსნით, რომ რაღაცა ხდება? გამჩენი გველაპარაკება, აგერ აზადან ბომბები ისროლენ. აშდოდ მოხდა 250 ბომბა. ჩემს სათანაც ახანა რამოდენი ადგილია სადაც დავარდა. გახვრეტილი პოლები, ისინი რა ქვია, დაბლა გარეთ, ნახეთ, ასფალტები. ბევრ ადგილებზე? აბა, რამდენი დავარდნილი, რამდენი რამხელა უბედურობა ხდება. არ გვეყოფა გარედან მტერი, შიგნით მტერი კიდე. არ გვეყოფა ეს ამბავი, ამხელა განხეთქილება ბიჭო, შიგნით სახელმწიფოში და სახელმწიფო ვერ წამოდგა, მემშალა ვერ წამოდგა წესიერად და ექვსი მანდატის პატრონი როგორ ბედავს. ამას ბოდიში ვას ველაპარაკობ და ამას ვქვია ქურდობა. ხალხის ჭკუის მოპარვა. მე ამას ვერასოდეს ჩემთვის მაკაცი გეუბნებით აგერ ღიად. მაგ ჩემთვის როშომშალა არ იქნება. ჩემთვის პირადად გამორიცხულია იცოდეთ. არ არის ეს სწორი გზა. ხალხმა უნდა გამოიღვიძოს და უნდა იყვიროს, გამოთქვას, თქვას. რა თქმა უნდა, მშვენიერ გზებით, ლაპარაკის ფარგლებში, არავით არის სხვანაირად, უნდა იყოს გაბოდით, მხოლოდ უნდა ითქვას სიმართლე. კატასტროფისკენ მიყავს ეს სახელმწიფო. მე იმედი მაქვს კიდე რომ რაღაცა ბოლო წუთში შეიძლება გამოჩნდეს ვიღაცა, როგორც ონ ბენ პელეტის ცოლი, როგორც იმ ქალმა გადაარჩინა. შეიძლება გამოჩნდეს ვინმე ასეთი სახით და ცოტა შორ გადახედვით გადაგვირჩინოს სახელმწიფო, თორა კატასტროფისკენ არის ბევრი რამე და საშიში გეუბნებით აგერ. ეს კაცი, ვინც რომ არის დღეს პრემიერი, არის გამოცდილი ადამიანი. ეს ახალგაზრდები, არ ვიცი, რა გითხრათ, აღარ ვიცი. მართლა არ ვიცი რა გითხრათ, უკვე ამას აქანა პრემიერობა ისრაელში ეს უბრალო რაღაცა კი არა და დაუკვირდეთ კარგად რაც კეთდება და საინტერესოა რომ მაინდამაინც კორახის პარაშაში ჩხუბი, დევა, ამბავი, უბედურობა და მიწების განძრევებში მეშინია, რომ გამჩენ რაღაცას გვეუბნება და ჩვენ წესიერად ვერ ვიგებთ. შეიძლება კატასტროფაც მოხდეს, რაღაცა ღმერთმა მშვიდობა ქნას, რომ ბარმინან კაცმა კაცზე ხელი არ აიღოს. მეშინია, გიჟები ყველგან არიან, ორივე მხარეს არიან. მემარცხენეებში რადიკალური ძალები, მემარჯვენეებში არ უქნია გამჩენ. იქანაც გიჟები არიან ზოგიერთები. რა ვქნათ ახლა? რა ვქნათ? ყველანაირად, მაგრამ სიმართლე უნდა ითქვას, რომ ეს ხალხ არ აურჩევია. ხალხის არჩევანი იყო სხვა გაგება და ამას ქვია მოპარვა, წაგლეჯვა, წართმევა, არასწორად მოქმედება. ამას მე ვამბობ და ასეთი ამბავი როცა არის ისრაელში, მეშინია შიგნით განხეთქილება ძალიან ძნელია ჩვენთვის, როცა ამხელა უბედურობები მოდის გარედან და ცოტა უნდა გავუძლოთ ამ ამბავსაც და ღმერთმა შეგვინახოს. ამენ. დაგიდგეთ მოშეს დალოცვა, რომ დალოცა საისრაელო მშვიდობისკენ, ბედნიერებისკენ. რა ვქნათ? გული მტკივა და ვამბობ ჩემ სიმართლეს. არ ტყუილი არ შეიძლება, რაც აქ გულში უნდა ითქვას. ქნას გამჩემა რომ არ ვარ მართალი. ქნას გამჩემა რომ მართლა ყველაფერი კარგად იყოს. მხოლოდ სამწუხაროდ მე ასე ვგრძნობ. მე გრძნობა მაქვს, უკვე ვამბობ ამას ორი თვეა, რაც ის ამბავი მოხდა. ჩემ თანმიდებში, ჩემ ჯამათში ხშირად მაქვს ნათქვამი, ვინც ჩემ დარაშებას ეცდება, იცის რომ ვერა ვარ დამწყნარებულად, რაღაცა ხდება და გამჩენი გველაპარაკება და ჩვენ პროსტო გამოგზანილე ვერ ვიგებთ. გვიგზანის გამჩენი და ვერ ვიგებთ. აი ეს არის და ქნას გამჩემა მშვიდობა. ვიათემადებე კი ადონაი ელოეხე. ხაინ გულეხემა იონქი ლოიტოშ ადონაი ყამო მაფთირის ბოლო სიტყვები ვენახალათ თოლო იაყაზო. არ მიატოვებს გამჩენი მის ერს, მის ნაწილ მიწა-წყალს. გამჩენი არასოდეს არ დაგვტევს მარტო. ჩვენთან იქნება და შეგვიწიოს ღმერთი. ამენ. ქენ იეირაცო.